მოგესალმებით. ეს არის გადაცემა პერსპექტივა. მე კი მისი წამყვანი წმინდა მოწამეთა კვირიკესა და იულიტას ტაძრის ნამძღვარი დეკანოზი გიორგი ყიფშიძე გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის თემა მოზარდები, მომავალი თაობა. ამ თემაზე სასაუბრო ჩვენ მოვიწიეთ სტუდიაში მოზარდები. პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე ქეთი მამულაშვილი. 51 საჯარო სკოლის მოსწავლე დათო მარგველაშვილი. 161 საჯარო სკოლის მოსწავლე იაკო ფრანგიშვილი. 42 საჯარო სკოლის მოსწავლე თამუნა ეშელავა, ბრიტანულ-ქართულ აკადემიის მოსწავლე გიორგი ქორიძე და პირველი ექსპერიმენტალური სკოლის მოსწავლე ანი ავარსკი. საზოგადოებისათვის ცნობილ ადამიანებს მიმართეთ შემდეგი შეკითხვით: მოზარდი რომ იყოთ, რას გამოასწორებთ? ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ჩემ დროს არ ყოფილიყო დევნა ეკლესიაში, ქალბატონებს მიბრძანდებოდა, თქვათ, ან საღმდგომოთ, ან საშობაოდ წირვაზე და იმაზე ესე შეელვე ერთი პატარა ხელთ მოელო და ცოტა ხანში ეს რო იყვენი კომკავშირის მუშაკები და რაღაცები და რაგინა ქალო ხო იყავი უკვე და წალი სახლში საჭმელი გააკეთეო და შავსიაში, ეგრეთ წოდებულ შავსიაში შეტანე და ეს ეკლესიურობა ჩვენ დროს ყოფილიყო, ეს იქნებოდა რაღაც არაჩვეულებრივად კარგი. რამდენ ახლა უცოდელი ადამიანები ვინ არის ამის შემლე, უზომა რამდენად ნაკლები ცოდვა იქნებოდა. ჩვენ მომავალ თაობას უსწორებდი კარგად ყოფნას, ფიზიკურად კარგად. ამიტომ სპორტს უნდა მისდევდნენ. მე ძველი კალათბურთელი ვარ და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. აქვს აზარტული, არის რაღაც აზარტული თამაშობანი, მაგრამ რასაკვირველია, ახალგაზრდა სპორტს უნდა მისდევდეს. უფრო დევნა სამტანიც იქნება, მომტანიც იქნება და ეს მას გაამხნევებს და კარგი შრომა, პატიოსნება, სიტყვის კაცი უნდა იყოს, იტყვის უნდა შეასრულოს. თუ არ შეუძლია თავი მსჯობიეს თქვას უარი თავიდანვე, ვიდრე დაკვირდეს და ვერ გააკეთებს და სხვა. ძალიან მწდება გული ერთად ამაზე, რომ უფრო მეტი უცხოენა არის. უცხოენა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღრმად ვარ დარწმუნებული ამაში, რომ აწყობ მეტი უცხოენა იცი, უფრო დიდი დიაპაზონი და დიდი ასპარეზი გაქვს იმისთვის, რომ წარმატებული ადამიანი იყოს ცხოვრებაში. ხშირად არის ესეთ შეკითხვები, რომ აი რა შეცვლიდით და მე მაგათად ყველაფერს შეცვლიდი რა, იმიტომ რომ უფრო საინტერესო იქნებოდა. თუნდაც სკოლის წლები რო ავიღოთ, აი 10 წელიწადი ხო? კი ხუთოსანი ვიყავი, ძალიან კარგად სწავლობდი, მუსიკაზეც დავდიოდი, ცურვაზეც დავდიოდი და ენებზეც დავდიოდი, მაგრამ აი ის 10 წელი მე ვთვლი რომ ბოლომდე არ დავეხარჯი და აი ფაქტიურად იმას წელიწადში გაცილებით უფრო მეტ მაინც სწავლობ, მაინც რაღაც თქვა იმ სფეროში ხარ, რომ უნდა ყველანაირად შენ თავი უნდა აღზარდო და თუ მაქსიმალურად ბავშვი ამ 10 წელიწადს თავის აღზრდას და თქვა თავის განათლებას დაუთმობს, გაცილებით წინ წასული იქნება ცხოვრებაში. ენებს დავამატებდი თქოთ, კი ინგლისური ვიცი, რუსულიც, მაგრამ ეს არ არის, აი თქოთ ფრანგულს, გერმანულს, ესპანურს, ეს ყველაფერი რომ ცოდნოდა, მე ხო გაცილებით უფრო კვანყოფილი ვიქნებოდი ჩემი თავით. ყველაზე მეტად რაზეც ხდება გული იმაზე, რაღაც დროზე რომელიც დაიკარგა. აი არ არის. მეტო არის რაღაცები, რაც შეიძლება იმ მომენტში არ შრომობდი, მაგრამ დაგჭა რაღაცა ადამიანთან ურთიერთობა, რაღაც ციფრა. რა არის რაღაც მომენტი, რომელიც საერთოდ იმ მომენტში შეიძლება გიხაროდა და მსიხარულით რომ დავარქვათ თქვათ რაღაც კარგად გზნობდი თავს, მაგრამ აღარა გაქრა და იმ მომენტში არ არსებობდა და ეხაც არ არსებობს, ანუ ის დაიკარგა. იმაზე წდება რომ არ ვყოფილვარ ცუდი მოსწავლე, კარგად სწავლობდი, შემდეგ კონსერვატორიაც დავამთავრე კარგ ნიშნებზე, მაგრამ მაინც უფრო მეც ვისწავლეთი. ის წლები, როცა გონება აბსოლუტურად გახსნილია, განათებულია და უფროს სწრაფად ჩქარა სწავლობ, არ უნდა დაკა, მაქსიმალურად მე მგონი სწავლისკენ მოუწოდებდი. აი მე ამას, ანუ თუმცა არ ვიყავი ცუდი მოსწავლე, ნამდვილად ძალიან მიყვარდა კითხვა, ძალიან ბევრს მეცადინეობდი, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი არ ვისწავლე. აუცილებლად თუ დაბრუნდებოდი მარტო სწავლის გულისთვის. თუ ჩვენ რაღაცაზე ვნანობ, თქვათ, მეც რო ვიხსენებ, ხა აი რაღაც ესე რო გამეკეთებინა, ეხა ბევრად წინ ვიქნებოდი, აი ეხლა აღარ მომიწევდა, რა თქმა უნდა, ეხა ზარმაცო პროცა პატარა ხარ, გინდა რომ მეტი რო გაატარო, თქვათ, მეგობრებთან ერთად და რაღაცას მიმდენ დროს ვერ უთმობ.
თუ ჩვენ შევეცდებით ის რაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ და რაზეც ვნანობთ, გამოვასწოროთ ჩვენი შვილების შემთხვევაში, ბევრად წინ წავალთ და ზუსტად ისეთ შეესწემიან მერე ისინი თავის შვილებთან უკვე რეალური ნაბიჯებით წინ წავალთ და მე მგონია რომ ეს კარგი გამოსავალი არის ამ შემთხვევაში. თქო ყოველთვის იქნება რაღაცა, თქო უკან გადახედავ რომ რაღაცაზე ინანო და იქ ვერ დაბრუნდები რომ გამოასწორო, ამიტომ შენი შვილების შემთხვევაში უნდა გამოასწორო ეს. შეეცადა ყოველ შემთხვევაში და მე მგონია რომ ეს არის გამოსავალი აი ამ აკედა. ვისგან სწავლობ ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. არიან ადამიანები, რომელსაც დეპატივსაც სცემდა უსმენ იმას, არა? აი ის რო გეტყვის იმას სხვა ფასი და კადრი აქვს და სხვა და ასეთი ადამიანებთან უნდა შევქნათ ჩვენ ახალგაზრდებს ისეთი პირობა, რომ ასეთ ადამიანებს შეხვდნენ. ასე და ის თვითონ მერე მიბაძავს მასა და სხვა. უნდა სახელი ჰქონდეს მოპოვებული, პატის უნდა სცემდე და კითხო და დაგარიგებს ის რაღაცა, ისე ზოგადად და მაგრამ კონკრეტულად აი ამ საქმეში როგორ მოიქცე, ის დარბაის ელიგაცია და აგიხსნის შილო ჯერე ესე, მერე ესე, მერე ესე, მერე ესე და ორივე გამარჯვებულები იქნებენ მასწავლებელიც და მოწაფეც. მშობლებმა იმდენი კარგი რაღაცა მაჩუქეს, ანუ მოგზაურობის კუთხით, იგივე ახლა კინებას რო იძახი, მამაჩემისგან ახლა კინება არ გამიგია ბავშვებში საერთოდ. იქ ყოფილა გარშემო თქვა სხვა მისია მეგობარი, ვინც რაღაცნაირად ზოგჯერ, მაგრამ თვითონ მამაჩემი ერთხელ არ გამიგია ნაღმ თელი ბავშვობა. ანუ ამიტომ შესაბამისად ახლა ესეთი ის, მაგრამ მე მაინც ქუჩაში რო გადა ზოგჯერ აი მე ჩემი თავი შემიჩნევია რომ რაღაც სისულელებს ვიძახი, მე ბავშვში მივიდა. ერთი რასაც არ გავაკეთებდი, სიგარეტის მოწონას არ დავიწყებდი. იქ რო ვიყო, იქიდანვე მივხვდებოდი, რომ просто აზრია, просто უკაცრავად, უბრალოდ აზრი არა აქვს ამ რაღაცის გაკეთება. ეს ყველაზე მარტივს ვიძახი, ვითომ და ამ დროს ყველაზე რთულ პროფესიას ავით შევდე ალბათ სხვანაირად. დრო საბოჯამში ის უმაღლეს სასწავლებლებს მე დავასრულე, იმ გზას არ წავყევი. მათ შორის იმიტომ რომ ოჯახმა რაღაც ეტაპზე ჩათვალა, მე უნდა ექი, ესე იყო მიღე ოჯახში, ექიმები უნდა გამოსულიყავით და ვერ გამოვედი ექიმ. ანუ არ არის ეს ჩემი მოწოდება. იმის მიხედვით რომ კარგად სწავლობდი და პრიაძე დავამთავრე და ყველა მეუბნებოდა რომ შენგან კაი ექიმი გამოვა, მაგრამ მე ხოვ შინაგანად გრძნობ რომ ეს ჩემი მოწოდება არ არის. ამიტომ მე მინდა უწოდო თქვით მომავალთაობას, რომ დავენტი პროფესიის შერჩევას, მომავალი გზის შერჩევას მიუდგნენ სათუთად, ფრთხილად, მოისმინონ უფროსების აზრი და დიდხანს იფიქრონ ამასთან დაკავშირებით და ნუ მიიღებენ მოუმზადებელ გადაწყვეტილებას. 16 წლიდან მუშაობ. 16 წლიდან და დედა და მამა მყავდა და ყოველთვის მეხმარებოდნენ, მაგრამ ჩემი მინდოდა მქონოდა და ამით ვამეყოფ და არ მითაკილია არანაირი სამუშაო. აი დარაჯიც ყოფილვარ. დაცვაშიც მიმუშავია. ჰოლანდიაში ცხოვრობდი და პლაკატებს ვაკრავდი ქუჩაში. წებოთი დავდიოდი. აი არ მითაკილია არაფერი. საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდი და ყოფილი დიპლომატი ვარ. ამერიკის საელჩოში მუშაობდი. სამხედრო ბაზაზე მუშაობდი ამერიკელებთან 5 წელი. არიზონაში მუშაობდი, სამხედრო საავიაციო ბაზაზე. ანუ ყველა ეტაპზე ყოფილვარ. იმდენი რამე გაკეთებული ცხოვრებაში, რომ ღმერთს თუ მადლობას ვხდი, რომ ღმერთო მადლობ, რომ აი ამ ხელა გამოცდილება მომეცი. და ინგლისური ჩემთვის არის, აი როგორც ქართული მეორე ენაა ჩემთვის და ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ ღმერთო, როგორი მადლობელი ვარ, რომ რატო, სულ ამბობ, რითი დავიმსახურე ეს სიკეთე, არ ვიცი, მაგრამ აი ინგლისურში ყოველთვის შრომის მოყვარე ვიყავი. ანუ თავს ვაკლავდი, ისე ვსწავლობდი რა. რაც მაინტერესებდა იმაში ძალიან ძალიან დიდი შრომა მაქვს ჩადებული. მაგრამ მუსიკაც ძალიან მიყვარს, მაგრამ ძალიან ვიზარმაცე. და აი ალბათ იმ დროს დავაბრუნებდი და მეც ვიმუშავებდი მუსიკაში, რომ მეტისთვის მიმეღწია. ანუ აი შრომა მაინც ყველაზე მთავარია რა. იმიტომ რომ ყოველთვის შედეგს გამოიღებს და კარგ შედეგს გამოიღებს. ძალიან ხშირად უფროსი თაობა წუხს იმაზე, რომ მან დაკმა დაკარგეს უფრად თავისი დრო, რითაც შეეძლო ბევრი რამე ესავლად, გაეკეთებინათ და ასე შემდეგ. და ჩვენ ხშირად მოგვისმენია ჩვენი მშობლებიდან უფროსი თაობიდან, ხო, და სიუჟეტებს მოვისმენთ. რამდენად ითვალისწინებს ახალგაზრდა და რამდენად ითვალისწინებთ თქვენ
იმას, რომ მაქსიმალურად გამოიყენოთ დრო და მომავალში თქვენს არ ქონდეთ რაღაც წუხილი, რომ რაღაც დრო ვერ გაიარა, ჩაიარა ცხოვრებამ ნაწილობრივ და ეხლა გულიწყდება ამ ყველაფერზე. ის არის ჩვენ ანუ მშობლების შეცდომებზე ვერ სწავლობთ და სხვის შეცდომებზე ადამიანი ვერასოდეს ვერ სწავლობს, ხო? თუ თვითონ ანუ არ დაუშვა შეცდომა, ისე ვერ ისწავლის. თვითონ თუ არ იწუნია თავის თავზე, ვერ ისწავლის. ხო, რა თქმა უნდა, და სამწუხაროდ ბავშვები ნამდვილად ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს, ზოგი ძალიან დიდ შეცდომას უშვებს, რომელიც ძალიან გამოუსწორებელია, ზოგი პატარ-პატარას მე მაგალითად მე შეცდომები ცხოვრებაში რაც დამისვია დამიშვია, მინდა რომ გამოვასწორებდი ძალიან ბევრ რაღაცას, მაგრამ ამავდროულად ეს ხო ჩემი ცხოვრებაა, ეს ხო ჩემი ანუ ჩემია და ის შეცდომები რო არ დამეშვა, მე რაღაც ვერ დავიხვეწებოდი, ასე ვთქვათ, და მე ვერ გავაკეთებდი გარკვეულ ანუ რაღაცებს, რომ ანუ როგორ აღხსნა, არ ვიცი. ეს ჩემი შეცდომებია და მე პირად არ შევცვლილი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი თუნდაც აქ ამბობდა. მაგრამ შეცდომებსაც ხო გააჩნია ხარიზმი. ხო, რა თქმა უნდა. შეცდომები არის რაღაც ყოველდღიური შება, რომელიც ადამიანს ყოველდღურად დაუშვას. იცის, მაგრამ მაინც დაუშვა, მაგრამ აქ საუბარია იმ ძიმე შეცდომებზე, რომელიც შეიძლება ცუდად და სავალალოდ დამთავრდეს და ამაზე საუბარია. მაგრამ დროს უკან ვერ დავაბრუნებ. ესეც არის. მე მაგალითად ჩიადნი ფიქრია მაგაზე, რომ რაღაც რო აკეთებ, შეიძლება რომ გავიდარო და ვინანო. და ხვდები ხოლმე ხშირად, ანუ რას ვინანებ და რა ერთი ვიქნები ყველაფერი, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ ამ შეცდომებს არ უშვებ. იმიზე მიხედავთ, რომ ამას ვიაზრებ და ვიცი, რომ ამას მე რო გავიჟდები ვინანებ, ან შეიძლება მალეც ცოტა რაღაცა დროის მერეც ვინანო ეს, მაინც უბრალოდ იგივეს ვაკეთებ. იმიტომ რომ ამის გააჟება არ ნიშნავს, რომ უკვე დახვეწილი ხარ და შენ შეცდომას აღარ დაუშვებ. და შეცდომა არის ადამიანის ნაწილი და შეცდომები აუცილებელია, რა. მაგრამ მოგეთვლით, ჩვენ ახლა მინდა მაინც გავამახვილოთ ყურადღება დაკარგულ დროზე. აი, შეცდომა არის მრავალნაირი, ძიმეც, იოლის, მაგრამ ახლა ამას დაკარგულ დროზე, რომელიც დაკარგულ დროზე ძალიან ბევრ დროს კარგავთ, უკმეთ აბსოლუტურად მოზარდები და ვფიქრობ, რომ თავარი მიზეზი ამისი არის 21 საუკუნის ეს ერთგვარი ტექნიკა, როდესაც ძალიან ბევრ დროს კარგავთ ტელევიზორთან მოზარდები, გასაკუთრებით ტელევიზორთან და კომპიუტერთან ვატარებთ უმეტეს დროს ჩვენი ცხოვრების და ვფიქრობ, რომ აი ცოტა უფრო ნებისყოფა გვაქვს უსტი ბავშვებს და ცოტა უფრო ძლიერი ნებისყოფა რო ქონდეს მოზარდებს, რომ გავიეზროთ ის თუ სიტყვაზე ამ კომპიუტერთან ძდომაზე 2 საათი რო დავუშვათ, ის 2 საათი გამოიყენოთ სხვა რაღაცაში, წიგნი წავიკითხოთ თუნდაც და ჩვენი განათლების დონე მაგა უფრო მაგა აუწიოთ, ეს უფრო უკეთესი იქნება, მე ვფიქრობ, არა? ამასაც ანუ ძალიან ძნელია ამას მიხვდეს მოზარდი, თუ არ იქნება ვიღაცის მიერ ჩანერგილი ეს მის მოზარდში. ძალიან ბევრ შეცდომას უშვებთ და ძალიან ბევრ დროს კარგავთ, მაგრამ ამას ვაკეთებ ჩვენ გავუაზრებლად და ალბათ რო გავიზდებით ჩვენი მშობლების მსგავსად, მერევე მიხვდებით, მერე დავფიქრდებით და მერე. ეს უნიერი ადამიანი საერთოდ წესი უნდა შეესწროს ხალხური ნაგვამის ხო? გამოთქმა არის. კარგი, და აი ირაკლი კაკაბაძე მახსენა, რომ შეცდომები ახლა რაღა მოასწორებს, აღარ დაბრუნდები იმ დროში და მე მინდა ჩემი შვილებში, ჩემი შვილებით გამოვასწორო ეს შეცდომა და რამდენად უჯერებ ჩობლებს. ეცით ეს დაკარგულ დროზე შეიძლება საუბარ, დაკარგული დრო მართლაც ძალიან ცუდი რაღაცა თითოეული მოზარდისათვის, იმიტომ რომ კარგავ დროს იმაში, რაც შენთვის შეიძლება მთლად არ იყოს სასურველი შედეგების მომტანი. პირველ რიგში, როდესაც ვითარდება ტექნიკა, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომ ბავშვები უკვე გაზრდულები არიან სხვადასხვა საკითხებზე და აღარ არიან დაინტერესებულები ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, თქვათ, როგორიცაა იგივე წიგნის კითხვა და ეს ნამდვილად არასასურველ შედეგს იძლევა, რადგანაც წიგნიერების დონე დღეს საქართველოში არის ძალიან დაბალი. და მეორე ფაქტორი ალბათ არის, მე განსაზღვრავდი მშობლების დამოკიდებულებას. მშობლები ასე თუ ისე, მშობლებმა უნდა გასაზრონ ბავშვებში, როგორი დღის განრიგი უნდა ქონდეთ მათ. უნდა ქონდეთ გართობისთვის და უნდა ქონდეთ სამეცადინოდ. არ არის ისე მხოლოდ რომ თქვათ ხოლოდ მეცადინეობას დაუთმენ ბავშვებს, მაგრამ შეიძლება რა შენ თან დაგეგმო შენის მე ხა მშობელი ცხოვრებაში არ დაუგეგმია ჩემთვის არაფერი და როცა ბავშვი შეყობა იმ შემთხვევას ამბობს ესა. ანუ თავისუფალი ადამიანი ყალიბდები და შენი აზრი მოდი ვთქვათ რომ ეს თავისუფალი ადამიანის ჩამოყალიბება ხდება უკვე ამ შემთხვევაში არ გაგიჯერ როცა უჭირს მე მგონი დახმარება უნდა. ცოტა უკვე შემდგომ პერიოდში ხო, მაგრამ როდესაც არის მეხუთე კლასის მოსწავლე, როდესაც არის ძალიან პატარა, ჯერ ის ჩამოსაყალიბებელია და
ნაწილობრივ ის ვერ განსაზღვრავს ზუსტად როგორ როდის უნდა ითამაშოს, როდის უნდა იმეცადინოს. ამიტომ მშობლების როლი ამ შემთხვევაში არის ძალიან დიდი. მშობლებმა არ უნდა მისცენ საშუალება ბავშვებს რომ შეცდომები დაუშვან. აინტერესებდეს და შეუწყოს ხელი, ისე უნდა იყოს ამ დროის დაგემოში. ეს პატარა ბაში არის წოვანი ბაში, თორემ მე უკვე სუიცრება ყოველ. მე უკვე რომ დიდები ვარ და სრდასრული ადამიანები ვარ, შობელს რაც არ უნდა იყოს, ბავშვთან შედარებით უფრო მეტი გამოცდილება აქვს. ის უფრო სწორჩევას მოგცემ, შეიძლება გვეგონოს რომ ჩვენ რაღაც სწორად ვაკეთებთ, ადამიანი რომელი კლასიდან და ასაკიდან რომ უკვე დიდია და რაღაც იწყებს უკვე სტილობსო დიდებს შეედა. ჩემი თა მაგალითად მეხუთე კლასელია და მას გონია რომ დიდია, რა თქმა უნდა, ხა საერთოდ ანუ ჩემი მშობლებმა უნდა ჩამოუყალიბონ ბავშვებს ზოგადი წესები, ზოგადი პრინციპები, საკუთარი გამოცდილებებიდან და ასე ვთქვათ, საკუთარი გამოცდილება უნდა გაუზიარონ და უნდა მიანიშნონ, რომ ვთქვათ, ეს არის ის გზა, საიტაც ჩვენ წახვალ და ეს არის ის გზა, ასე ვთქვათ, დაიღუპები და მეორე გზა გაქვს შენ. აი ამის ჩამოუთვალოს განათლება, განათლებაში დახარჯული დრო შენთვის იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი შენი მთელი ცხოვრების მანძილზე. ეგრე რა მიუძღეს ფრობელი 5 წლის ბავშვს და 6 წლის ბავშვს ძალიან არა. არა, იცით რა, მართალი არის, ბოდიში რა გაწყვეტინებ, მაგრამ თუნდაც ფრობელი, როდესაც ანუ არ ჩემას აკეთებინებს ბავშვს, რომ ეს არის ცუდი, მაგალითად მე ხო ბავშვებიდან და ჩემი იმას მეუბნება, რომ ეკლესიაში სიარული იქ ლოცვაზე დასწრება, ეს არის კარგი, ეს არის აი ისწავლე ყველაფერს და ანუ არჩევანი გააგშენ, ან ამას აირჩევ, რაც გითხრა მშობელმა, რომ ეს კარგია, ან ცუდ გზას დაადგები, ხო? ეს მართალი არის ზუსტად ბავშვებიდან, ანუ მშობელი არჩევანის წინაშე გაყენებს. ზოგიერთი, ანუ ეკლესიის ძალიან დიდი როლია ეს ნამდვილად და ზოგიერთი რომ მშობელიც არ არის ასე ვთქვათ ეკლესიური, ხო, ძალიან რთულია იმ ოჯახში ასე ვთქვათ ატმოსფერო შექმნას, თბილი და მშვიდი და ბავშვმა აირჩევ. ხო, რა თქმა უნდა, ეს თავი არის რომ მშობლებმა უნდა ურჩიან მას სწორი, ბევრი მშობელი ისეთია რომ ვერ ურჩევს მას სწორს, რადგან თვითონაც არ იცის. თვითონაც არ იცის რომ ეს ეკლესია დაეხმარება ყოველთვის. მაგალითად რატომ დაყავთ ეკლესიაში ბავშვები, თქოთ ჩილობის ასაკიდანვე. ისინი ეჩვევიან ნელ-ნელა მათ ცნობიერებაში შემოდის ეს ყველაფერი. ეს არ არის არაფერი არ ხრება უყალოდ, ხო, რაღაცა დონეზე ის აუცილებლად არჩება ბავშვის სულში და ბავშვის შეგნებაში. და ეს ჩემი აზრით უმთავრესია რომ მშობლებმა გამოცდილ ება გაუზიარონ ბავშვებს. ბავშვებს ის ყველაზე დიდი ავტორიტეტი ან ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს მშობელი. ხშირად არის რა მშობელს სიტყვას, მშობლის სიტყვას, სიტყვაზე არ აქცევენ ყურადღებას და ისე იგდებენ და ვიღაცა სხვა დიდი ადამიანის უფრო იღებდნენ ან სხვა ვინც მეგობარს და სხვადასხვა რაღაც როეთქვენ და უჯეროს იმას მეგობარს და ყველაზე დიდი ავტორიტეტი მშობელი უნდა იყოს. შეიძლება მშობელი რომ უნდა იყოს ეს უდაუა და უნდა იყოს ჩართული თავშულის ამაზე მე მგონი არ ვდავობ ჩვენ ყარი ადამიანის რომ მიდის დილას გადის და უნდა მან მოილიოს თავის სამსახურის ზოგს გარკვეული პერიოდი დრო დაწესებული 6-მდე ზოგს თელი დღე, მაგრამ მეორე სამსახური უნდა იყოს შვილთან სამსახური. როდესაც თავარი სამსახური თუ შვილი ვერ გავზარდე, თუ შვილი ვერ დავაყენე, თუ შვილი არ გამოადგა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ეკლესიას, ჩვენს ოჯახს, ხო, რა სამსახური და საერთოდ რამეს თუ აქვს აზრი. ამიტომ აი ამ მეორე სამსახურზე არავინ არ ფიქრობს, რომ იგივე სამსახური რაც თელი დღე პასუხისგებლობით იყო სამსახურში და აკეთებდა თავის საქმეს რუდუნებით, ისევე უნდა გააკეთოს და აქ არის მე მგონი პრობლემა. აი მე ვიზახე და მშობელი უკვე რადგან ვეღარ მიაქცია შვილს, აღარ არის ავტორიტეტი, გამოდის ბავშვი ქუჩაში და ავტორიტეტი ხდება მისი მეგობარი, მისი თანატოლი, ვიღაც დაუშვათ ისეთი ადამიანი თუნდაც ანცნობილი, რომელიც არ არის და მამა, ვიცით რატომ ხდება ეგ თუნდაც, ხო? აი მშობელს როდესაც ძალიან ბევრი ბავშვი არის ესეთი, რომ რაღაცას უყვებიან, ან რაღაცა და ის ანუ არ თქვია სერიოზულად, რომ შეიძლება ბავშვი ხარ და ეს არაფერი, ანუ ბავშვი ხარ ჯერ, მაგრამ იმ დროს იმ ბავშვებს ის ყველაფერია, ხო, რა თქმა უნდა და სამწუხარო ისაა, რომ არიციან ურთიერთობა ბავშვებთან ძალიან ბევრმა მშობელმა და ამ დროს ბავშვი გადის გარეთ, თავის თანატოლს უყვება ამას და ისიც თუნდაც იმისგან ირჩევს რჩევას, იმისგან იღებს რჩევას. ეს მართალი, რომ ბოლომდე ბავშვად უყურებენ, კი. ხო, და ანუ ის არის პრობლემა, რომ ადამიანთან ხონდა ახლა რაღაც ურთიერთობა ქონდა, რამოდენიმე დღეს უკან არის ეს ადამიანი დაახლოებით 65 წლის და ლაპარაკობდა თავის შვილზე, ბავშვზე. და აღმოჩნდა 40 წლის ის მისი შვილი. და ეს კიდე იმისთვის, ახლა კიდე ბავშვია, კიდე ხო. ხო და ახლა რა გიგვიზიაკო რომ მეხუთე მეექვსე კლასიდან მეშვიდე კლასში ვერ გაიგოს. ანუ უნდა გაგვიგონ, ანუ სერიოზულად მე წყინის ადამიანს ხო თუნდაც რომ რაღაც შეიძლება პატარა წრილმანი რაღაც
გაგი ხარდეს და მიდი ხარ სახში და უყვებ ძალიან ბევრი ბავშვი არის ესეთ და რომ უყვება მშობელს და მშობელს ან არა ინტერესს ან იტყვის რა შენ ჯერ ბავშვი ხარ და აი აი გადაგივლის და რაღაც ხო სიტყვას და ამ დროს გადი ხარ ჩაერევა მისი შვილი ხო ამ დროს თუნდაც რატომ უყვირთ მშობლებს ძალიან ბევრი მშობელს უყვირს რომ რატო ბავშვი არ იღებს ჩვენ გარჩევას და როდესაც უყვირი როდესაც არ გაინტერესებს როდესაც თulis ბავშვად ხო ძალიან ბევრი მშობელიც არის რომ როგორც მეგობარი როგორც ასე ვთქვათ ანუ დაქალი ისე უდგება შვილს და ეს არის ძალიან კარგი ბავშვისთვის იმიტომ რომ უფრო ძლიერი ხდება უფრო კარგ რჩევებს იღებს შობლისგან იმიტომ რომ შობლისგან რჩევასაც მიიღებ ისე მეგობრისგან ნამდვილად ვერ მიიღებ რა თქმა უნდა ჩვენ ერთი სიუჟეტი გვაქვს კიდე იგივე შეკითხვით მოზარდი რომ იყო რაც გამოასწორებდით ნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი დღევანდელი გადასახედიდან მე რო ბავშვობაში ეს ჭკუა მქონოდა და ეს განათლება მქონოდა და ეს გამოცდილება და ეს თუ ეს არარეალურია მაგრამ მოდი ვითომ რო ყოფილიყო ასე მომხდარიყო სასწაული რას გავაკეთებდი ანუ რას შევცვლიდი პირველი იმას შევცვლიდი რომ ნამდვილად სპორტს ადრე თავს არ დავანებებდი მე ვერ გეტყვით რომ პროფესიონალი სპორტსმენი დავრჩებოდი, მაგრამ მე მთელი ბავშვობა ცურვაზე დავდიოდი, შემდეგ წყალბურთს თამაშობდი, ახალგაზრდულ ნაკრებშიც მოვხვდი, მაშინდელში საქართველოს რესპუბლიკისა, მაშინ ჯერ კიდევ კომუნისტური წყობა იყო და ყველა რესპუბლიკას თავის ნაკრები ყავდა და ახალგაზრდულ ნაკრებში მოვხვდი, მეკარე ვიყავი წყალბურთში. და ძალიან ადრე დავანებე თავის ფათაშორის და ძალიან კარგ ფორმაში ვიყავი და მე უცებ მომიმატე ეს ასია ყოველთვის და მომატების გარდა იცით ეს ჯანმრთელობა არა მარტო ფიზიკური იცით ჯანსაღი სულიერიც არის როდესაც ძლიერად ხარ ფიზიკურად მე რატომაც გონია რომ ეს სულიერადაც ძლიერი ხარ და ძალიან ბევრ ცუნებაზე კარგი ჯანსაღი სპორტი უარს გათქმევინებს მე ამაში დარწმუნებული ვარ და დავწუნდი არ დავანებებდი თავს არავითარ შემთხვევაში და აუცილებლად აი ახლა ვნანობ როგორ არ დაუჯერეთ ჩემ დედას რომელსაც ძალიან მინდოდა რომ მე მუსიკალური განათლება მიმეღო ყველაფერთან ერთად ანუ შეიძლება პროფესიონალი ისე როგორც სპორტში არ ახლა მე დღეს არ ყოფილიყავი კორსანტია და ლექსო თორაძე მაგრამ ხო მაგრამ ელემენტარულად აი ჩემ გემოზე დაკვრა რომ ცოდნა და უბედნიერესი კაცი ვიქნებოდი იმიტომ რომ მე მუსიკა ძალიან მიყვარს დღემდე მიმყავს რადიოში გადაცემა მუსიკალური და აი როგორ აი როგორც ხელმოჭრილი ვარ ხოლმე ინსტრუმენტს რო დავინახავ აი გიждები მინდა მაგრამ ნუ არ შემიძლია ხა ჩემი თიქ რაღაცას ვთყაფულებ და ვაწყობ ეს არ ითვლება რა თქმა უნდა აუცილებლად დაუჯერებდი დედა ჩემს და აი 7 წლეც მაინც დავამთავრებდი რომ რაღაც მუსიკალური განათლება მქონოდა და ისევ და ისევ ესეც სულიერად აძლიერებს ადამიანს ჩემი აზრით აი ამ ორ რაღაცაზე განსაკუთრებით მწყდება გული და ნუ დანარჩენი ნუ ალბათ ისევ მაინც სამეცნიერო უნივერსიტეტში ჩავაბარებდი და ისევ ისე ასე გავაგრძელებდი და ნუ ალბათ შუა ქალაქშიც მოხვდებოდი აი ამ ორ რამაზე მწყდება გული მხოლოდ შევეცდები რომ ვიყო გულწრფელი, რას გამოვასწორებდი? პირველ რიგში წეგავს საუბრობდი იმაზე, ვთქვათ, ადრეულ ასაკში გათხოვებაზე, არაფრით არ გავთხოვდებოდი ადრე. გავთხოვდებოდი სადღაც 26-27 წლის ასაკში, არა უადრეს, ჩემი აზრით. პროფესია ზუსტად ისე ავირჩევდი და ისე გავივლიდი იმ გზას, რაც გავიარე. მაგრამ აუცილებლად შევეცდებოდი მხოლოდ ბევრი შვილი. სხვა შორის ხშირად ვფიქრობ ხოლმე ამაზე, რომ მინიმუმ 3 შვილი მაინც რომ ყოლოდა, ვიქნებოდი 3ჯერ უფრო მეტად ბედნიერი, ვიდრე ვარ ახლა, თქო. რა შეიძლება სწავლას, ვისწავლიდი თავდაუზოგავად. შეიძლება ეს სასაცილოდ მოგეჩვენოთ, მაგრამ 38 წლის ასაკში ახლა მივდივარ ერთ კვირაში სასწავლებლად. იმიტომ რომ რაღაც რესურსის შევსების აუცილებლობა დავინახე ჩემს თავში. აი ისე ვისწავლიდი, რომ 38 წლის ასაკში ეს არ დამჭირვებოდა.
თუნდაც. მე იმიტომ თქვი ხაი ამ ჩემასაკში მივდივარ თქო, რომ სადღაც რაღაც საფეხურზე გაიჭედები ადამიანი, თუ თუნდაც პატარა სიცარიელი არის შენს აუცილებლობაში, რაც შენ გჭირდება ცოდნის თვალსაზრისით და შენ ნებისმიერ ასაკში დიდი ხარ თუ პატარა ხარ, უნდა იცოდე, რომ თუ კი რაღაც დაგაკლდა, თუ კი რაღაც ბოლომდე არ გაძლიერებს შენს ცოდნაში, მაშინ არ შეიძლება კონდეს დიდი პრეტენზიები ცხოვრების მიმართ. თუ შენ გინდა რომ იცხოვრო კარგად, უნდა იმეცადინო, უნდა იშრომო და აუცილებლად დაგიფასდება. მე მახსოვს, არანორმალურად მძიმე სამუშაო რეჟიმი მქონდა. დღეს რო ვიხსენებ ხოლმე, ვერც კი ვხვდები რომ აი როგორ გავკაჩე ეს ყველაფერი, მაგრამ ისე მივიღე, აი ზუსტად იმ დოზით მივიღე სიამოვნებას გულისხმობ წარმატებებს ჩემს კარიერაში, ჩემს პროფესიაში, რა დოზითაც ვიხარჯებოდი. ეს ვთქვი იმიტომ რომ მინდა უთხა ყველას, რომ როგორც დაიხარჯები, როგორც მოინდომებ, რასაც ჩადებ, აუცილებლად წარმატების სახით გიბრუნდება უკან. ბევრ ამეს გამოვასწორებდი. ალბათ კიდე ვიძახი რომ მე ეკლესიასთან ბავშვობაში ძალიან ისე ვიყავი, ცუდად განწყობილი, რომ ცუდად განწყობილი რა, საერთოდ არ მიყვარდა, არ შევდიოდი ეკლესიაში, თუ შევდიოდი ფორმის გულისთვის ავანთებდი იმ სანთელს და გამოვიდოდი იქ ეზოში, თუნდაც ეკლესიის ეზოში რაღაც მაიმუნობდით, როგორც ბავშვები არ ვიცოდით რა იყო ეს ეკლესიური ცხოვრება. ჩვენ მით უმეტეს ხევსური ვარ და ჩვენ ცხოვრებით ცხოვრობდით, რაც ჩვენი მამა პაპა ცხოვრობდა, ხო? დღეს არამართმადებული ცხოვრებით. ისიც ყველამ იცის ყველამ. და აი თუნდაც აი აქედან გამომდინარე, ჩვენ მამაულებს დავცნობდით ხოლმე და რა თქმა უნდა არ შეიძლება, ეს არის არა მიზანშეწონილი, არა სწორი საქციელი იყო ეს და დღესდღეობით ღმერთის წყალობით ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით, რა ვიცი, მე ძალიან ვეთაყვანები ეკლესიას, ქედს ვიხრი ეკლესიის წინას ყოველთვის. ყოველთვის როცა შემიძლია, შეგიძლია თუ არ შეგიძლია, უნდა შეხვიდე, უნდა დაანთო სანთელი, უნდა ყოველთვის შევდივარ და ჩვენს უწმინდეს უნთებ პირველ რიგში სანთელს, რომ მისცეს ღმერთმა იმის მეტი შესაძლებლობა, რომ ქართველი ერი იყოს ამაღლებული. მოკლედ თითქოს ყველა დასული ადამიანს ისევ და ისევ მეორდება, რომ გულიცდება დაკარგულ დროზე, გულიცდება, რომ მათ ვერ გააგრძელებს და გაყვნენ მუსიკა, სპორტს და ასე შემდეგ და ეხლა უკვე ამ წლებს რა თქმა უნდა ვერ დაიბრუნებენ. სხვათაშორის უხილია ენის სწავლაზეც, რომ აი ბევრმა ახსენა, რომ ენა რო ვიცოდე, უფრო მეტი ადამიანი ვიქნები, უფრო მეტ საქმეს გავაკეთებდი, უფრო მეტ შევზდებდი. თქვენ შემთხვევაში როგორ არის, ბავშვები თუ სწავლობენ ენებს, თუ არიან ჩართული და ეხლა მაინც თუ ხვდებიან, რომ ენა მართლაც აუცილებელია? აი ენის სწავლას რაც შეეხება, ანუ ჩვენი მშობლები ნანობენ იმას, რომ ენა არ ვისწავლეთ და ენა შემდეგ ახდა პოპულარული, ასე ვთქვა, და ერთ-ერთი აუცილებელი. როდესაც რაღაც საზღვრები გაიხდა და ახლოდა ხალხი ერთმანეთთან, ჩვენ ახლა შეიძლება ვერ ხვდებით, რა შეიძლება გახდეს თუნდაც 20 წლის მერე უფრო პოპულარული საგანი და ამიტომ ჩვენ ვერ ვსაზღვრავთ თუ რომელ საგანს მიოქცეთ ყურადღება და ანუ შეიძლება ეს იგივეგან მეორდეს ჩვენ მომავალშიც, რადგან კი, მაგრამ კონკრეტულად ახლა ჩვენ მაინც ვსაუბრობ ენაზე და ენას თუ სწავლობენ, აი სხვა თუ უფრო მაინც უფრო ინგლისური ენა, აი უფრო ის ინგლისური რაღაცა ცოტა დამკვიდრებული და მეტი რაღაცა, აი როგორც რუსული იყო პოპულარული და ყოველს მოწონდა და ინტელიგენციას და ასე ვთქვათ, უფრო ანუ უფრო დიდად გამოჩდებოდა, ეხლა უკვე ინგლისურია და რუსული არავის არ ახსოვს და ელემენტარული არის რუსული. უფრო დომინირებს ევროპული ენები და დასავლური ენები ვიდრე თქვა დანარჩენი. ხო, მაგრამ ენები ძალიან პოპულარულია ახლა. პოპულარული. ხო, რა მე არავინარტის 20 წლის მერე რა იქნება, ამიტომ აუცილებელია რა შეიძლება მეტი ვისწავლოთ რამდენიც შეიძლება. ხო. მაგრამ ენა ფაქტიურად აღმოჩნდა ის, რომ კონტაქტი ადამიანს რომელიც ახლა უნდა გააგებო და ელაპარაკო და აუცილებელი პირობა არის და ძალიან ხშირად მოზარდები არიან გაღიზიანებულები. და ახლა მინდა ჩვენ იმ პრობლემებზე, იმ თელრიგ პრობლემებზე ვისაუბროთ, რომელსაც მოზარდი ყოველდღიურ ცხოვრებაში ხვდება. აი მაგალითად, თუ გასულ წლებში, როდესაც ჩვენ მედიოდი სკოლებში და გქონდა ბავშვთან ურთიერთობა, ვაკვირდებოდი, რომ მე-12 კლასელები უფრო უიმედო ცხოვრობდნენ, უფრო რაღაც უყურადღებობა და გაღიზიანებას უფრო იქ უყურებდი, ვიდრე დაუშვათ ქვედა კლასებში. და ქვედა კლასებში უფრო რაღაც ხალ
ალისით ხვდებოდნენ რაღაც უხაროდათ, სიცოცხლეს უხაროდათ, ჩვენი დანახვაც უხაროდათ. ეხლა წელს უკვე დავაკვირდი, რომ მე7 კლასიდან უკვე რაღაც ეს უიმედობა გაღიზიანება და მთელი რიგი პრობლემები იწყება უკვე და მე8 კლასში უკვე ჩამოყალიბებულია. რაღაც თითქოს დასაკმა დაიწია ქვემოთ. აი რა პრობლემებს აქტება ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანები, მოზარდები ჩამოყალიბოდეს და შეძლებს დაგვარად როგორ გვესახება გამოსავალი ამაზეც რო ვილაპარაკოთ. აი აგრესია და უხასიათობლობა ბავშვიდან თავიდან პირველი ის არის მიზეზი რომ თქვა პირველი გაღიზიანება, აი რა არის მოზარდი გაღიზიანებული. თუნდაც გადიხარ გარეთ და მიდიხარ სკოლაში, ხო? ადიხარ გაკვეთილზე და დამრიგებელი თავიდანვე იწყებს გაკვეთილს ყვირილით. რატომ დააგვიანე, რატომ გააკეთეს, რატომ და ნუ უკვე ისეთი ის არის რომ აი ბრაზდები ასე ვთქვათ და რომ რატომ მიყვირის ხო ანუ თლიანი ის დღეს თუ გაღიზიანებული ხარ რომ აი რაღაც და თუნდაც ანუ თქვენ თქვით ესეთი რაც რომ მე8 კლასიდანო უკვე და მე12 კლასებში უკვე ზიანო აი არაინტერესებს არაფერი ანუ ბავშვები პატარა მე5-მე4 კლასის ასაკში ჯერ არ იციან ვერ ხვთებიან იმას რა მოველით წინ მათ და ანუ მათ გონიათ ცხოვრება ლამაზი ფერებით და ღია ფერებით და ჩვენ უკვე დიდები როდესაც ხვდებით ხო ანუ ეჯახებით ცხოვრების პრობლემებს და ერთ-ერთი პრობლემა არის უმრავლესობა ბავშვის ეს არის ფული. თუნდაც აი ჩაცმულობა ახსენეთ, თქვენ როდესაც ბავში გადის და იქ ვიღაც თუნდაც სადაქალოდ გას ან საძმაკაცო და ის იტყვის რომ აი ნახე დახეული ფეხსაცმელი აცვი აი მას ის ხო კაცმა არის ის ცხოვრებაში ისეთი დრო შეიძლება დაუდგეთ იმათ რომ თვითონაც გამოცადონ ეს და ეს დასაცინი ნამდვილად არ არის პირიქით არც უნდა შეიმჩნიო თუ как танха დაეხმარო ხო და არა დაცინვა და ანუ მე ის ბავში მოდის სახში იტირებს ეტყვის მშობლებს რომ აი რატომ მე არ მაქვს ეს მაგრამ მე მშობლები ხო ვერაფერს ვერ აკეთებენ არ აქვს შესაძლებლობა ელემენტარული 300 ლარი ხუთ კაც ხუთ სულიან ოჯახი 300 ლარი რო გაქვს ხელფასი ხო ძალიან რთულია ამ დროს ყველაფერს გაწვდე რა თქმა უნდა მართალია გეტყვები ხავს ეს შემთხვევა, რომელსაც გაიშვარენთიც და დასწინიან იმ ბავშვს თუ რა აცვია და ეს ძალიან საწყენია, იმიტომ რომ მართალი თქვა იაკომ, შეიძლება მათაც დაუტყეთ ის დრო, რომელსაც ისინი იქნებიან ისეთივე და შეიძლება იმ ბავშვმა მერე ისე გადახედოს როგორც იმათმა, მაგრამ რავი, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის დასაცინი, პიქტ უნდა დაეხმაროს, უნდა შეუწყოს ხელი. როდესაც ბავშვი სკოლაში მიდის, მას უამრავი პრობლემა ხვდება. ზოგადად ცხოვრებაში არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელსაც არ ექნება პრობლემები და როდესაც ადამიანი იზრდება მშვიდ ოჯახში, არ არის ხმაური, არ ჩხუბობს არავინ, წყნარ მშვიდ გარემოში აღიზრდება, ну შეიძლება მის ეკლესიასთან ერთად, მშობლები ყოველთვის დადიან ეკლესიაში, მათგავთ მოძღვარი. ის შედარებით უფრო მარტივად უმკლავდება ამ პრობლემებს და ფსიქოლოგიურად უფრო უადვილდება ასეთი პრობლემების გადალახვა. და შეიძლება მისად მშვიდი და ჩამოყალიბებული ადამიანი გაიზრდება ის. ბავშვებში გაღიზიანება და აგრესია შეიძლება ძალიან ბევრი ფაქტორმა გამოიწვიოს. ეს არის თქვათ გარე ფაქტორები, რაც ხდება საზოგადოებაში, რაც ხდება ქვეყანაში ზოგადად. ასევე შეიძლება გამოიწვიოს ოჯახში ძალიან დიდმა დაძაბულობამ, რაც პირდაპირ ისახება ბავშვის ფსიქოლოგიაზე და შეიძლება გამოიწვიოს თვითონ მეგობრებთან ურთიერთობამ. ყველაზე მთავარი არის ის, რომ აქაც მოხდეს ბავშვების გაწონასწორება. დღეს ბავშვები არიან გაუწონასწორებლები, არ შეუძლიათ ვთქვათ თავის შეკავება, დათმენა, მოთმენა, რასაც ვთქვათ ქრისტიანული სარწმუნოება უაღრესად ქადაგებს ამ საკითხებთან დაკავშირებით. და სამწუხაროდ დღეს ბავშვებს ექნებათ ისეთი სიტუაცია, რომ დამშვიდების და ვთქვათ საკუთარი წინააღმდეგობების გადალახვის მიუხედავად და ამის გარდა თქვათ ხვდებიან ისინი ძალიან ბევრ წინააღმდეგობას თვითონ ზრდასრულ ადამიანებში. ისინი ხედავენ, რომ პრობლემა არის არა მარტო საკუთარ თავში, ისინი ხედავენ, რომ მასწავლებლებიც იგივენაირად იქცევიან, მასწავლებლებიც ჩხუბობენ, ასე თქვათ, მოდის ძალიან დიდი აგრესია იგივე ტელევიზიიდან, იგივე სხვადასხვა საშუალებიდან. ძალიან ბევრ მოზარდს. დიახ, ანუ საზოგადოების
საზოგადოების პრობლემებში შეიძლება შევიტანოთ ეს საკითხები. ჩვენ არ უნდოდეს დავუშვათ თუნდაც ქუჩაში დგომ არ უნდოდეს თუნდაც ვინმე ზალადობა, მაგრამ იძულებული ხდება, იმიტომ რომ ის თვითონ დაჭაგდეს, მე იძულებული რამ იხმაროს დავის მეგობრები და ეხლა კრიმინალი გოგოებშიც უკვე გავცელდა. აი, დიახ, ეს არის რა, ჩვენ გოგოებს და თუნდაც ბიჭებს ხო აი, როდესაც ჩვენი პრობლემა ის არის რომ როდესაც გავდივართ სახლიდან და გადავდგავთ უკვე ქუჩაში ნაბიჯს, უკვე იწყება აი პრობლემები. რაც არ უნდა მშვიდ ოჯახში იზრდებოდეს ბავშვი და რაც არ უნდა აი ყველაფერთან ერთად ხო ძლიერი როდესაც უნდა იყოს ელემენტარული ქუჩაში რომ მიდიხარ და ესე ვიღაცამ გამოხედა იქ სიტყვაზე მოგეჩვენა და დაგიღრენენ და ნუ შეიძლება დედა გაგინონ რომ რატო შემოხედე არა და უბრალოდ გაიხედე ხო და ნუ ეს ამაზე არის მომართული რომ ეძებენ რაღაც ხო და ჩვენ კომპიუტერზე ჩვენ საუბრობდით ძალიან ბევრი ბავშვი კომპიუტერთან იმიტომ ის რომ მას აი სიტყვაზე არ აქვს ჩაცმულობა და ანუ ფიზიკურად არ უწყობს ხელს ანუ სილამაზით არ გამოირჩევა ხო იქ მიდის იქ იცნობს ბავშვს და იქ არის ანუ თავის სამყაროს ქმნის ხო რადგან ის საზოგადოება არ იღებს მას როგორიც არის და მას უნდა რაღაც ვირტუალური ანუ ასე ვთქვათ რაღაც სხვა ადამიანის შექმნას და მე ამ ამაში დონეზე ერთვება და ცხოვრობს ამით და არ უნდათ მათ გარეთ გამოსვლა რატო ხო ნებისმიერ ადამიანს თუ ამითი არის დაკომპლექსებული ან რაღაც იტყვის რომ მე არ მინდა გარეთ გასვლა გარეთ დამცინიან გარეთ მეუბნებიან რომ შენ ცუდი ხარ შენ რაღაცვია დახეული რატომ გაცვია ფიზიკურად შეუხედავი ხარ დამცინებენ და მე ვიჩნდები სახში კომპიუტერთან მე გავიცნობ თუნდაც ბავშვებს და ვირტუალური სამყაროს და კომპიუტერი გიორგი ზილიხანია უნდა კომპიუტერი სხვა პრობლემებიცაც იწევს მაგალითად რაც ადამიანი არის მიჯაჭვული კომპიუტერზე ნებისმიერ თემაზე როცა დავწებ ლაპარაკს ან იმეცადინიან უბრალოდ ლაპარაკი როცა გინდა ის ვარდება პანიკებში ცუდად ხდება იმიტომ რომ ამას უნდა მოშორდეს და არის რითი გამართლოს თავი იმას ხო ერთხელ რა კომპიუტერზე მიჯაჭვული ვარ ამის გარეშე არ შემილია და იწყებს რაღაც გამართლებებს რომ ცოტა ხანში ვიზაო ან მომავალ დროში იწყებს ლაპარაკს ან შეიძლება ხელებეღები იქნიოს ისტერიკებში ჩავარდეს და ასე შემდეგ კომპიუტერი იმის გარდა რომ თავის სამყაროს ქმნიან შემდეგ ამაზე როგორც ნარკოტიკზე ისე არიან მიჯაჭვულები ხო ჩვენ ახლა არავის არ გონოს რომ ტექნიკის ნამდვილი ვარ და ეს აუცილებელია და ჩვენ მაგრამ დოზას ვერ აკეთებს ერთ-ერთი პრობლემა და მე ვფიქრობ რომ აი ამის აგრესიის ასე ვთქვათ ცოტა მოსასპობად მოზარდებში ძალიან დიდი როლი აქვს მშობლებს და უფროს თაობას იმიტომ რომ რაც უფრო აგრესიით დაელაპარაკებიან და რაც უფრო კატეგორიული ბრძანებით და ისე მოითხოვენ შეიძლება სწორიც იყვნენ ისინი ალბათ სწორებიც კი არიან მაგრამ ყოველთვის ახსნას აი მე აუსაბუთოს რატომ არის ცუდი? ცუდია ეს რა ამიტომ არის ცუდი? ნორმალურად აუხსნას და არ აგრესიით და კარგი იქნება თუ ესე მოიქცევი და ძალიან მეგობრულად მიუძგეს, იმიტომ რომ თვითონ ბავშვიც კი ხვდება მე რომ აი შედაჩემი მეგობრულად მელაპარაკა. მოდი მეც მეგობრულად დაველაპარაკები და არა აგრესიულად. მოუყვები ყველაფერს და არ გულახდები. ხო, არ უყვებიან იმ პრობლემებს, შობლებს, რაც მათ უდგევათ წინ. და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი მეგობარი არის შენ დედა და мама. იმიტომ რომ ყველაზე გახსნათ მათთან საუბრობ არა დაქალთან და მე პირადად ეგრევარ დედასთან და მამასთან ლაპარაკობ ყველაზე ბევრს ყველა თემაზე ვინც რა ნებისმიერ ჩემს დაქალთან და თქვენი ცირკლი როგორ არის ახლა მე ჩვენ გადაცემის დაწყის ლაპარაკეთ რომ შეიძლება ჩვენ მდგომარეობაში იყოს იდეალური მდგომარეობა და ყველაფერი კარგად იყოს მაგრამ ჩვენ ხო კლასში ვარ მეგობრები ყავთ ჩვენ ცირკლი როგორ არის ვერ ელაპარაკება რაღაც პრობლემაზე თავის მშობელს იმიტომ რომ ეშინია რომ ვერ გაუგებს ეჩხუბება და რაღაც პრობლემა რომ მოუყაით ეს ძალიან ბევრჯერ ყოფილოს რომ ჩემი მეგობარი მაგით რომ მოუყვება თავის შობას აი ეს დედა ეს პრობლემა მაქვს და რაღაცა იმის მეგობრ რომ ჩემომიც ამ პრობლემაში რატო იმის პირიქით ეჩხუბება რომ რატო გააკეთე ეს რატო მიხვედი ამდე ხო ვერ შევცვლით ამ ჩხუბით არა ვერაფერს ურჩიეს რა ეხა ცუდად მოიქეთ და რაღაცა შემდეგისთვის გაითვალისწინეთ და ამ შეცდომაზე ისწავლეთ უყურადღებობა ახშირად კიდე უყურადღებობას ვაქცევ თანამედროვე ბავშვებში რა აი რაღაცას დავალებ ან რაღაცას კრიფავს და ბევრი შეცდომა ეპარება რაღაც ეგონება რომ აქცევა ყურადღებას. სხვა რამეზე ფიქრობს და არ ფიქრობს კონკრეტულად იმ ესეც. ხო, იმიტომ რომ აი მიჯაჭული და დაპროგრამებულები არიან ასე თქვათ რაღაცა. და არც ხალისი აქვს და არაფერი, ხო? პასუხისგებლობა არის ერთ-ერთი ადამიანის მეუთრო
დადებითთვისება და აუცილებელი. Და როდესაც თუნდაც შემთხვევები მქონია, რომ რაღაც სკოლაში რაღაც შეკრებები რო იყო, ნუ ბავშვებმა იცოდნენ, რაც ანუ მე ვიყავი, უნდა შემეგროვებინა ეს ბავშვები და ყველამ რო აუცილებლად მოვალთ, აუცილებლად გავაკეთებთ, როცა სტუმარი იყო მოწვეული და უნდა მოსულიყვნენ და ხედავ რომ ორი ბავშვი მოდის და ნუ როგორია ხო ჯერ რა თქმა უნდა მე ჩემ უპასუხისმგებლობაც გამოდის, იმიტომ რომ ეს მე უნდა შემეგროვებინა, მაგრამ ნუ ძალიან ცუდი, იმიტომ რომ არ აინტერესებთ ხალისი არ აქვს თუ რა ხდება მართლაც დაპროგრამებულები არიან თითქოს, იმიტომ რომ არ უნდა არაინტერესებთ, რომ მე რა რომ მითხრავ სიტყვაზე მეგობარი მელოდება, აი ხო არა უშავს კაცო წავალ და მე მივა. ჩვენ სიუჟეტში მოვიშვით ბატონიკო და ჩოლოყაშვილი ამბობდა რომ სიტყვის ადამიანი, აი სიტყვას რო იტყვის, უნდა შეასრულო. ეხა დღეს ეს რაღაც ნაკლებად პოპულარულია. აი ნამუშევრად უძახი ამ რაღაც ადამიანს შეიძლება შენი იმედი აქვს და შენ ამ დროს არც გაწუხებს ის რომ რაღაც თქვი და მე ეს უნდა ადამიანს იმ სიტყვაზე იაკომ რა თქვა რაც და გაუფუჭდეს საქმე და შენ და შენი უყურადღებობის გამო მან რაღაცა ვერ გააკეთა. ასე ბავშვებს ძალიან აღიზიანებს შავლებისგან, როგორც უყურადღებობა, რაც ამ შავლებს უყურადღებას არ გაქცევენ და ახედან შემდეგ იწყება სიტყვაზე მეგობრების წრეში უყურადღების მიქცევა ან კლასში რაღაც ბავშვების გაცინებით. ან შეიძლება ну небесмир ხო აგზია განის მართავ რო ყურადღება რადგან სახში გაკლია ყურადღება და ასევე ზედმეტი ყურადღებაც ძალიან ცუდია მე მგონი ეს შემოგვიღაცა სხვისი დაჩაგვრის ხარჯეს კი მიიქციოს ყურადღება რომ აი მე მაგარი ვარ მე შემიძლია ეს დავჩაგრო მე იმას გავცე პასუხი და ზუსტად ასეთი პრობლემაა ზედმეტი ყურადღება ხო არ არის ხო სიმაგრე ის არის რომ თუ შენ ამბობ რომ კარგი ადამიანი ხარ და ასე თქვა კაი ბიჭი ხარ და კაი გოგო ხარ უნდა დაიცვა ხო ადამიანები რომელსაც ჩაგრავენ და არა პირიქი დაცინო ეს რა არის კარგი მე ვერ ხვდები ნიშნავს. რადგან შავლები გაქცევა ზედმეტ ყურადღებას მაშინაც აი უბრალოდ შოუ კუბიროში ვარ არის. აი ერთი რო არ გაქცევა ყურადღებას და არის მეორე როდესაც ზედმეტს გაქცევა უბრალოდ მაგათ ლაპარაკს რო იყმენ უკვე ღიზიანდები და არ გინდა არაფერს გაგება. იმიტომ რომ ცოტა ხანი გინდა რომ გამოცილდე. რა თქმა უნდა ყოველ ზორი უკუბიროსება და ზედმეტ ყურადღებას გაქცევა. ძალიან სამწუხაროა რომ დღეს ინტერესის სფერო მოზარდებში არის მხოლოდ და მხოლოდ გართობა. სამწუხაროა ეს ფაქტი. და ესე იგი მხოლოდ ისინი ინტერესდებიან იგივე თქვით ძალიან ხშირად კომპიუტერით, მობილურით და თქვენ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მობილურმა რა ცუდი შედეგები გამოიწვია იგივე ენის საკითხებში. მე მაგალითად მოგიყვანთ ერთ მაგალითს, რომ ქართული ენის სპეციალისტები, რომლებიც დღეს ასწორებენ ბავშვების ნამუშევრებს, შემოვიდა უკვე ესეთი ტენდენცია, რომ მობილურზე მესიჯი არის მოკლეს იგივე მოკლე ტექსტური შეტყობინება, ხო? და იქ არის ასოები, რომლის დაწერას ვთქვათ ღ არ არის მობილურზე და გს წერენ. და თემებში და უკვე ჩვეულებრივად ქართულ ნაწერებში შემოვიდა ის, რომ მაგივრად გს წერენ, თქვათ წესმაგივრად ცს და ასე შემდეგ. ანუ ეს რაღაცნაირად დეგრადირება ხდება პრინციპში. რაღაც გააჩვიეს ხელი იმას, მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში ისე წერენ. ისე წერენ. თქვათ ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი მაგალითი მოვიყვანოთ ამის, რამდენად დაკნინდა მათი აზროვნება, რამდენად აღარ შეუძლიათ თავისუფალი აზროვნება, იმიტომ რომ ისინი მიჩოულები არიან მოკლე ტექსტურ შეტყობინებას. კი არა, თქვენ ამბობდით ამ გადაცემა დაიწყებოდა, რომ აი ბავშვი პასუხობს, კი არა, ის სულ არ აინტერესებს, ჩემ ძმასაც კომპიუტერზე რო ზიჯდა counters თამაშობს, ან მუს რაღაც თამაშია, რო კითხო, რომ აი ქშია რაღაც მოგიტანო, კი, არა, არ ვიცი ისე, აი სულ ეს პასუხებია. კეთე საუბრობდა ჩვენ მოგვიწია საუბარი რამოდენიმე დღეს უკან და ბუნებასთან არა აქვს შეხება ბავშვებს და ჩვენს მაგაზე საუბრობდი, როდესაც ბუნებასთან აქვს ადამიანს შეხება, ბუნებრივია, ხო? როდესაც ტექნიკასთან აქვს შეხება, ტექნიკურია და უკვე ზედმეტად აღარ სიხარჯება უკვე, როცა მიჩვეულია ამ კომპიუტერს, როცა მიჩვეულია ვირტუალურ სამყაროს, აღარ უნდა იმას ზედმეტად არ გაიღიმებს, ზედმეტად ორ სიტყვას არ გადაამბავს ერთმანეთს, უბრალოდ აქედან მოდის კი არა. ბუნებაში მოკლე სიტყვები იხსნება, უბრალოდ თავისუფალი ხარ, აი რასაც გინდა იმას გააკეთებ. აი თუნდაც ბავშვმა თუ არ ითამაშა დაჭერობანა და ამალობანა, ხომ როგორ უნდა აი მანდამაინც ქაის თითები უნდა ათამაშოს თუ ფიზიკურად? ახალი ურთიერთობა რა თქმა უნდა გაიქცევი რაღაცას იმას იზა თუნდაც წაიქცევი იტკენ. ეს ყველაფერი თუ არ გამოიარა ბავშვმა, ხო ვერაფრით ვერ ჩამოყალიბ და მარტო თითების ვარჯიში არ ნიშნავს ბავშვის ჩამოყალიბებას. როგორც ვთქვი ტექნიკური ადამიანი. ხო, დაპროგრამებული რობოტი. მე პატარა ვიყავ, ნახაც პატარა ვარ, მაგრამ უფრო ჩემი ძმის ხელა რო ვიყავი.
გვიხაროდა ეზოში როდის ჩავიდოდი მიხაროდა და ყველა ბავშვები რომ წავედი თოვლი მოვიდა წავედი დამალობანა იქ დაჭერობანა იქნებოდა რაღაც იმდენად თანაშობდა ეხლა ხო არა ინტერესებს რა თუნდაც კომპიუტერი აქვს და ის უბრალოდ გადი ითამაშე იმას ის ტელევიზიაზეც მინდა 1-2 სიტყვა ვთქვათ რომ აი ესე იგი ფაქტურად თუ რამე კიდე სიწმინდე დარჩა დღეს ჩვენ ზაღალგაზებს და წმინდა ისიც კი ისეთი გადაცემები ყოველ კვირა ახალ-ახალი ემატება რომ ისიწმინდეც კი უნდა წაართვათ ადამიანებს და რაღაც ხო აი თუნდაც რეკლამები რო არის რაღაც რაღაცებს რო ყიდიან ფენები თუ რაღაც ხო ეს გადაურთე და უცბად ხო არაფერი არის და ისე თვითონ დაჰიპნოზდი და ესე ვუყურებ გაშტერებული 10 წუთი ვუყურებდი როგორ რაღაც თმის ფენ რაღაც გაკვირი აქვს რომ ადამიანები ჩართული იყოს იმაში აა ვერ მივხვდი აი ბოლოს მე რო დავთავრდა დავფიქრდი რომ მე რატო ვუყურებდი ამას აი უბრალოდ ვერ მოუწყდი ვერ გადაურთე ამ ფილმებზეც არის თუნდაც ის რომ უყურებ იქ ჩხუბი და არაფერი არ ვერაფერს ვერ მოგცემს ის ვერც ანუ ვერაფერს ვერ მოგცემს მაგრამ ინდუსს გიტყუებს და დროებით უყურებ ხო და ეს გაშტერებული უყურებ ისე რომ ვერც ანუ ცნობები არათ ვერც ხვთები რომ რას აკეთებ ეს უბრალოდ გაშტერებული უყურებ კარგი ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა ჩამოვთვალეთ თუნდაც გაღიზიანების უყურადღებობის სიზარმაცის და ასე შემდეგ ხო რაც შეგვიძლია ჩვენ ამ ჩვენ გადაცემაში დღეს ჩავეტიოთ. აი თქვენ როგორ ხედავთ გამოსავალს, გამოსორებისზე საზოგადოება როგორ უნდა იყოს ჩართული? მე მაინტერესებს ყველას თქვენი აზრი. საზოგადოება არის აი აუცილებელი. რა ევალება და რა ჯობია რომ ჩვენ თუნდა ჩვენი ეთერით ვთხოვოთ და ჩართულობა მოხდეს. საზოგადოება მე გარკვეულმა ჯგუფმა რომ შექმნას გარკვეული ინტელექტუალური კლუბი რომ ჩამოაყალიბოს და რაღაცა გარკვეულ ყოველკვირეულად ბავშვები უფრო ჩაერთვებიან ამ იმაში. ეს თავად რადგან რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს უნდა იყოს აბსოლუტურად უფასო, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ჰქონდა საშუალება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შეიძლება ამას ფული აქვს და არის უკაცრავად, მაგრამ შეზღუდული გონების ჰქონდა და ზოგი შეიძლება აბსოლუტურად მატერიალურად უძური, მაგრამ იყოს ძალიან ეს მაგალითად ეს ინტელექტუალური კლუბი მოაგვარებს უდიდეს პრობლემას, სადაც ქვია განათლების დონე, რაც არის ძალიან დაბალი ჩვენ. ანუ ციგნიერება აკლია ხალხს და ეს უფრო აწევს ჩვენ გარკვეულ მას. გარდა ამისა, იყოს უფრო აი გასვლითი ტურები, ვთქვათ, მოსწავლეებს შორის ეწყობოდეს რაღაცა კონკურსები ფიზიკურ იმასთან დაკავშირებით. ანუ დაუფასდეს ყველა თავისი ნიჭი, რაც აქვს გარკვეულ სხვადასხვა მიმდინარეობაში. ყველაფერი ეს რომ საზოგადოებამ შეუწყოს ხელი მოზარდოს. გამოსავალი ჩემი აზრით იმაში მდგომარეობს რომ დღეს თქო ჩვენ ბუნებასთან კავშირი და ურთიერთობა ვახსენეთ ბავშვებისა საკმაოდ რთულია, როდესაც თქო რაღაცას წერ, თუნდაც აი იყო რაღაც შემთხვევა სულ ერთი კვირა რაც მოხდა, რომ ბავშვს მისცეს დავალება ზამთარი წეში. ბავშვი იჭდა 2 საათი, ვერაფერს ვერ წერს საერთოდ. არანაირად აი არ შეუძლია ფანტაზია მოიხმარიოს, ხო? წარმოდგენ. ჩვენ ხალხში ფანტაზიის უნარი ქვეითდება გამზა პროდუქტის შემდეგ. არანაირი წარმოდგენის უნარი არ აქვს ხეს ბავშვებს, თავისუფლად იაზროვნონ, თავისუფლად ჩამოაყალიბონ საკუთარი დამოკიდებულება და ელემენტარულად წარმოიდგინონ, როგორ შეიძლება იყოს ზამთარი წეში. და ნუ მშობელი ხა უყურებს საკმაოდ შეეში და კიდევაც მაგრამ ჩემო არის ის ზამთარ და ბუნებასთან არის ცოტა რა ხდება და ზეპე რა ხახავს რომ ესე იგი მშობელმა ჩასვა მანქანაში ბავშვი წაიყვანა წყნეთში აქვე და შეიყვანა და სწორედ იმ დროსთან თოვლი იდო კარგად და წეში შეიყვანა ბავშვი ცოტა ხანი ამყოფა და მოიყვანა სახში ბავშვი და ბავშვმა დაიწყო წერა. ანუ მე ამით იმის თქვა მინდა, რომ თუ ბუნებასთან შეხება არ არის, თუ არ არის ელემენტარულად რაღაცა დამოკიდებულება თუ არ განიცადა ადამიანმა ის მდგომარეობა ვერ დაწეს, ვერ გამოსცემს. ის ვერასოდეს ვერ დაწეს. რაც არ იცი იმაზე ფიქრს ნაყოფი არასოდეს არ მოაქვს. როგორ შეიძლება როცა ადამიანი განცდა აქვს, შეიძლება ზოგმა უფრო კარგად დაწეროს, ზოგმა უფრო ნაკლებად, მაგრამ დაწერეთ ყველა დაწეს. და ის თქვა მინდა რომ ხა შენ მოიყვანე კონკრეტული მაგალითი, როდესაც ადამიანი ნამყოფი არის იქ, მაგრამ მე მინდა თქვა რომ აი გურამდო ჩანაშვილი წერს თავის მოთხრობაში კაცს რომ ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, შეიძლება ეს ყველაფერი ის განცდები მოვიდეს წიგნის საშუალებით, ხო? ზუსტად წიგნის შეეწარა, შეიძლება ნამყოფი არ იყო იმის არ იყოს კეჟარაც თქვის არ იყოს რომ შენ წარმოდგენით წარმოდგენით შეიძლება უფრო 1000 მსოფლიო ქონდეს მოვლილი წიგნის საშუალებით ეს არის კი რა თქმა უნდა და მეორე ფაქტორი ეს მხატვრული ლიტერატურა ძალიან დიდი ნაკლებობაა დღეს სამწუხაროდ მე აფრიკის დონეზე ვარ მე მგონი წიგნიერებით და საკმაოდ რთული პრობლემა როდესაც ბავშვს თქვა მხატვრულ ლიტერატურას არ ეცნობს ბავშვი წარმოიდგინეთ რომ ის მას არა აქვს არანაირი
სულიერა, და ეს არის მხოლოდ ფუტლი არის. კი, მაგრამ ის არის ეხა გაჩნია, ანუ წიგნი, მე პირადად ვთვლი, რომ შენ არასწორი ხარ, რადგანაც ეხლა წიგნის, ანუ უფრო ბავშვებმა, მე ეს ორი წელი არასდროს ვუყურებ, ბავშვებმა დაიწყეს წიგნის კითხვა და ძალიან ბევრი ბავშვი ამბობს, რომ მე ეს წავიკითხე, შენ წაიკითხე და ანუ თავი რა არის? მე ვერ ხედავ. ანუ მე პირადად ხედავ და გეტყვი, ანუ რა არის იცის თავი? მე პირადად ბებიაჩემმა დამაწყებინა წიგნის კითხვა და შემაყარა წიგნი, რომელმაც მომცა რა ასაკიდან 4 წლის წინ მომცა წიგნი და რო წავიკითხე, აი იმის მე რომ მართლა წიგნი ხელიდან არ გამიშვა და ანუ თავი ის რო ვინ უნდა გირჩიო, უნდა გირჩიონ კარგი შობელმა უნდა რა თქმა უნდა და ანუ არ ადამიანებს და ბავშვებს ძირითადად არ ყავთ მრჩეველი და თუნდაც აწოდებენ რაღაც აი რაღაც სისულელე ისეთ წიგს რომელიც აი ვერაფერს ვერ მოგაწუდს და ბავშვ რა ეს რა არის მე არ მინდა ეს და გაუშვებს ხო ნებისმიერ აი ძალიან ბევრი მწერალი ბუმბერაზე ქართველები უცხოელები რომ თავარია როგორ მიაწოდებ ამას ბავშვს და ანუ როგორი ხარისხის ხო როდესაც მიაწოდებ სიტყვაზე ჯეინ ეირს შარლოტა ბრონტეს რომელიმე ნაწარმოებს ან ჩარლზ დიკენსის ან მე დარწმუნებული ვარ რომ ბავშვი იმის მერე ხელიდან არ გაუშვებს წიგნს ჩემი აზრით ზოგადად მიგახშირა თანამედროვე მწერლების იმას უფრო ეტანებიან ბავშვები აი დავშოთ რაღაც პოპულარული გახდება წიგნი ერთი წაიკითხავს მერე მეორე და უფრო თანამედროვეს ვიდრე რაღაც ძველი ლიტერატურას ზუსტად ის მამაო რომ და ის თანამედროვე ძალიან რა იწერება როგორი იწერება ეს კიდე ცალკე საკითხია. დიახ, მაგრამ ეს დღეს ყველაფერი რაღაც უკონტროლო სიტუაციაა. ხო, ხუნდული რაღაც გაგების ეგრევე გავრცელდება ხოლმე. ხო, და ადამიანი უნდა იყოს ისეთი, რომელიც მოგაწოდებს კარგ და ხარისხიან ლიტერატურას. ალბათ ეს და ნუ საზოგადოება თვითონ ამის თქმა მინდოდა კიდე ნუ იქნებიან ესეთი სასტიკები და ნუ იქნებიან მეტყვი ცხოვრებაში შეიძლება ღმერთ უფალი ფარავდეს ყოველს მაგრამ ცხოვრება შეიძლება თავისი შვილები ან შვილიშვილები ან თუნდაც ახლობელი გახდნენ ისეთები როგორებსაც დაცინოდნენ როგორებსაც აბუჩათ იგდებდნენ და საზოგადოებიდან რიყავდნენ და ამიტომ ძირითადი პრობლემა ზუსტად ის არის და ბავშვები აგრესია და ძალიანაც ჩვენ ახლა ნუ იმას ანუ გვაკრიტიკებენ როდესაც შობელი გამოდის გარეთ და იქ დაინახავს ვიღაც ბავშვს რაღაც არ ვიცი არ აქვს მნიშვნელობა როგორ და გააკრიტიკებს დაცინებს ან რაღაც ამ დროს შვილი უზის სახში ისეთი ზუსტად და ამიტომ ნუ იქნებიან ეს და ან თუნდაც ფიზიკურად ნაკლულები, გონებრივად ნაკლულები, ხო? ვერ გამოდიან გარეთ იმიტომ, რომ ვიღაც ადამიანი აბუჩათ აიგდებს და ეტყვის, რომ ეს რა გავს და ბავშვს მოქმედებს, ხო? და ნუ იქნებიან სასტიკები, იმიტომ რომ და ესეთ დაუნდობლები, თავისი შვილები ან ახლობლები შეიძლება გახდნენ ესეთები. ჩემთვის პირადად, ზოგადად, უდიდესი პრობლემა მოზარდებში არის სიგნერების ძალიან დაბალი დონე, არის ასე ვთქვათ ძალიან აგრესიული დამოკიდებულებები და ნაკლებად ხდება გააზრება, ზოგადად შეცნობა იმისა, რაც გარშემო ხდება. და მე აი ამ ძირითად პრობლემას გამოყოფდი. ჩემი აზრით, საზოგადოებაში ყველამ უნდა იცოდეს თავის ადგილი, ანუ უფროსები მეტი ნაკლები აგრესიით და მეტი ყურადღებით უნდა იყვნენ განწყობილი პატარებისადმი მინდა უმცროსი თაობა კი პირიქით მეტი მოთმინებით უნდა იყოს. ეს ბოლოს ხო ეკლესიასთან მიგვიყვანს ხო? მშობლებმა უნდა აღზარდოს ბავშვი, ანუ ნუ გარიყავენ მშობლები ბავშვებს და ნუ მიაქციონ ყურადღება, ეს მარტო სამსახური და ის არაფერი არ იქნება იმასთან თუ შვილი ცუდი გეყოლება. ძალიან დიდი გამოწვევები არსებობს, არა მარტო მოზარდებში, არამედ თითოეული ადამიანის ცხოვრებაში, ყველაფერი იცვლება ძალიან სწრაფად, ტემპი არის ძალიან სწრაფი. ამიტომ აჩქარებულია ეს აჩქარებულია და საკმაოდ რთულია ბავშვისათვის იმის გააზრებაც კი მას არ აქვს ელემენტარული ფიქრის დრო. მათ არ შეუძლიათ ფიქრი დღეს პრინციპში. სამწუხაროა ეს და ადამიანის უმთავრესი ფუნქცია და ფუნქცია არის ის, რომ მან უნდა იფიქროს. და ჩემი აზრით ძალიან დიდი ნებისყოფაა საჭირო, რომ შენ იყო კარგი პიროვნება, შენ იყო ძლიერი პიროვნება, იმისათვის რომ შენ რაღაცნაირად დაემკვიდრო შენი თავი ამ ცხოვრებაში. და ეს დიდი ნებისყოფა გამომუშავებული უნდა იყოს, თქვათ, ყველა დანარჩენი გარე ფაქტორებისაგან. მშობლებმა უნდა შეუწყონ ამაში ხელი, მასწავლებლებმა, სკოლამ, ეკლესიას უდიდესი როლი აქვს ამ შემთხვევაში, სახელმწიფოს, მთავრობას. ანუ ეს ყველა როლი, ეს არის საერთგვარად ერთ ჯაჭვზე აგებული ძალიან ბევრი რგოლი, რომლის ერთ
ti darghovats ki uqe ragatsa tsut shedegebs da arasasrul shedegebs kvatsas me erti chem qida da daumat rotsa chven es gadatsemebi chatsera davitsqa temebi chamuzeret da daitsqo chatsera chven zalyan beri gadatsema qe chavzeret qolotvis miwadekit getakhvebi damashi uprosis rols miwadekit chobes miwadekit masalebes sazogadoebas da shemdeg ertkhel fikret isis rom misi ar gamogvides ro qolapershi damashavi aris marto uprosi taoba da chven gadatsema chatserili qva pasugisgelobaze იმიტომ რომ ყველა სკოლებშიც ბავშვებთან საუბრობთ, ვეკითხები თუ ძიან მათი უფლებები, რა თქმა უნდა, ყველა მიწის თავისუფლებები და როდესაც ვეკითხები რომ მოვალეობები, უბრალოდ არ უფიქრია თავის მოვალეობაზე, ასე რომ ჩვენც უნდა გვახსოვდეს ჩვენი მოვალეობა, ჩვენი პასუხისგებლობა და სწორედ ამ თემის გაგრძელება იქნება ის, რომ ადამიანმა უკვე თქვენ ასაკში უნდა აირჩიოს რაიმე პროფესია, რომელიც უფრო მეტად გამოდის, ყველაზე მეტად გამოდის და უნდა იფიქროს, რომ მთელი დრო, მთელი ენერგია ჩადოს ამაში და უთმოს მას და ჩამოყალიბდეს საბოლოო ჯამში პროფესიონალ ადამიანად, ხო? ესეც კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უდიდესი ფაქტორია უფროსის როლი ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ჩვენ თუ ხელი არ შეუწყვეთ უფროს, ჩვენ თუ ჩვენ მოვალეობაზე არ ვიფიქრეთ, ჩვენ პროფესიონალიზმზე, მარტო უფროსი ვერაფერს გახდება. ამიტომ ახლა მინდა ჩვენ სიუჟეტი გვაქვს პროფესიასთან დაკავშირებით და მოკლედ ამ თემაზეც მინდა ვისაუბროთ. ეს არჩევა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა კი მე უნდა ვთქვა, როცა მშობელს რაღაცაი თავისი ნატრო აქვს, ხოლმე ძალიან ბევრი დაკვირვებული, როცა მშობელს რაღაც თავისი ნატრო აქვს და თუ ის შვილის სურვილსაც ემთხოვა, იმ შემთხვევაში ბავშვი ძალიან დიდ წარმატებებს აღწევს და ამიტომ მშობელმაც უნდა წესით ანგარიში გაუწიოს შვილის სურვილს და შვილმაც მშობლისაც, იმიტომ რომ თუ ეს დამთხოვა ხდება, ძალიან ესეთი წარმატებული გამოდის ყოველთვის ბავშვის ცხოვრება. მე მაინც არ მგონია სწორი იყოს მაგალითად როდესაც მშობლები თავს ახვევენ თავიანთ შვილებს რომ გინდა თუ არა ამ პროფესიაში უნდა სწავლობდე. იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირად, ძალიან ცუდად ვთავრდება შემდეგ საერთოდ ენგრევათ თავისი პროფესიული გზა ადამიანებს. ამიტომ მე მაინც მგონია რომ აბსოლუტურად თავისუფალი უნდა იყოს ადამიანი თავის პროფესიის არჩევაში. მან თვითონ უნდა გადაწყვიტოს, როდესაც მოისმენს ყველას აზრს. მშობლების, ნათესავების სულეთ უცნობი ადამიანების ას. მაგრამ სანამ პროფესიას აირჩევს ადამიანი, ყველაზე მთავარი ჩემი აზრით არის ეს, ჩვენ ამასაკამდე უნდა გაიზარდოს ახალგაზრდა ადამიანი თავისუფალი. ის მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა ეჩვეოდეს თავისუფალ არჩევანს და ამ შემთხვევაშიც გააკეთებს სწორ არჩევანს და თუ არ გააკეთებს სწორ არჩევანს, შემდეგ შეცვლის. არ არსებობს შეუცდომელი ადამიანი. ისეთ რა არის, უკვე ეს რადიო, ტელევიზია ისე არის, რომ ყველაფერზე ხელი ააღებ, ბავშვებს კი არა, ჩვენც აგვაღებინა, ყველაფერი უკვე მძაძარია, პასიური ხდები. და როდესაც შენ კითხულობ წიფსა და ეს უკვე შენი პოზიციები გაქვს, არ სხვა კი არ კარნახობს, არა და ამით ირაზმები ადამიანი, შენი პოზიცია გაქვს და ამით უფრო საინტერესოა და ამიტომ როგორმე ეს ისე აღვადგინოთ, მიყვარდა წიგნი და ამ წიგნმა გადამარჩინა ეს იყო და ამ ლოზოს გავყვეთ ჩვენა და წიგნიერი ვართ და ამან უნდა მოგვიყვარა და ამან უნდა ვაცხოვოს და ამის მონამორჩილები უნდა გავხდეთ. პროფესიის არჩევას რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ თვითონ მოზარდმა უნდა თავისთავში აღმოაჩინოს და მოძებნოს თუ რისი ნიჭი აქვს განვითარებული და არ მიაქციოს ყურადღება ვთქვათ იმას, რომ რაღაცა უფრო პერსპექტიული პროფესიაა გვერდით და იმას დაეწაფოს და არ ქონდეს ამისი ნიჭი. ანუ ვთქვათ იქ რაღაც მეტი მატერიალური შესაძლებლობები იქნება. თუ ის რაღაც განხრით ნიჭიერია და თავისი საქმის პროფესიონალი გამოვა, ღმერთი არ დატოვებს მას ისე, რომ არ ქონდეს შესაბამისი ანაზღაურება. მთავარია, რომ ადამიანმა მეცადინეობა არ მოაკლოს თავისთავს და აი ეს ნიჭი იპოვოს თავისთავში. კი, ხანდახან მშობლებიც ურჩევენ და შეიძლება ეს არჩევანიც გამართლებული იყოს, მაგრამ ჯობია თვითონ მან იფიქროს ამაზე ძალიან ბევრი, რისკენ არის მიდრეკილი მისი სული, თქვათ, რა უფრო შეუძლია მას, უფრო ჰუმანიტარულ საგნებს უფრო კარგად ითვისებს თუ უფრო ტექნიკურ საგნებს. აი აქედან გამომდინარე მან დასკვნა უნდა გააკეთოს სწორი და აი ესე აირჩიოს პროფესია. კიდევ ხშირია ის, რომ ესე იგი პროფესიას ირჩევენ იმის გამო, რომ იქ არის ანაზღაურება კარგი მარტო ფულით, ამით ირჩევენ, აი ესეც რა სიტყვით.
მოზარდებმა ესე იგი არც იციან რა უნდა საერთოდ ცხოვრებაში, მთავარია რომ ხელფასი ქონდეთ გარკვეული რაოდენობა და ქონდეთ შემოსავალი და რა აინტერესებთ, რა საქმე უყვართ, მაგას საერთოდ არც ფიქრობენ. მაგალითად კიდე ძალიან ხშირი ესეთი რაღაც, რომ დედა ან მამა ყავს ექიმი და ბავშვებს უნდა ჩააბარო სამედიცინოზე, ესე ითხოვს მისი ბებია ან ბაბუა, იმიტომ რომ ოჯახის ტრადიცია გააგრძელოს, მაგრამ ამბავს არ აქვს ინამდვილეში ხო ამის ნიჭი. ძალიან ბევრი შემთხვევა იცი და უმთავრობა სამედიცინო და შემდეგ დღეს სხვა პროფესიები უმუშავებს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ორდერი რომ მე მინდოდა იმაზე და დამაძალეს პრობლემა და აი დამღუპეს. და არის საშინელება, მშობელი ანუ გარკვეული დოზით უნდა მიეხმაროს თავისუფლოს რა ერჩიოს თავის სწორი პროფესია, მაგრამ დაძალებით და იმითი ვერაფერს ვერ შეძლებს, რადგან იმიტომ რომ იმ ბავშვმა შეიძლება უკეთესად იცის, ვიდრე ვთქვათ მშობელმა და შეიძლება ამ ბავშვის სახით ძალიან დიდი პროფესიონალი დააკარგინოს ქვეყანას მშობელმა ხო ამ შემთხვევაში და თუმცა ბევრს მაინც მოუნახია შემდეგ თავისი ადგილი ცხოვრებაში და მაინც გვიან და გულისწყობა რომ ეს თავიდან რა გავაკეთე. შეიძლება რა უკვე თავიდან უფრო კარგად უფრო მაღალი ცოცხელი. ყველა ცდილობს რომ ჩავარდეს ეკონომიკურ ან ფინანსურ ან ბიზნესზე, რადგანაც ანაზღაურება ალბათ მაღალია და მაგით და არავინ არ უყურებს იმას თუ აქვს თუ არა ამის ნიჭი, საიდ რომელი საგნის მიმართ აქვს მიდრეკილება და მაინისთვის უკეთესი რომელი საგანი იქნება, რომელი პროფესია იქნება უფრო სწორედ რომ უფრო მეტად გამოადგება. აი, ყოველში ესე არ არის, რომ არა, ყოველში არ არის მასალზე ყოლაპარაკი. ყველა ცდილობს ერთი მიმართულებით და ჩემი აზრით უკეთესი თავარი არის რომ იყო პროფესიონალი შენი საქმის და არ აქვს მნიშვნელობა იმას რა პროფესია იქნება. და მე ვფიქრობ რომ უკაც რა თქვა წოდნებ რეალურად არც კი ფიქრობს ხალხი იმაზე თუ სად უნდა წავიდეს ამდენი ეკონომისტი. სად უნდა წავიდეს ხო ანუ ცოტა არც ერთი არ აბარებს ხა სიუჟეტებიდანაც ჩანს რომ არც ერთს არ უნდა გამოვიდეს ფიზიკოსი, ქიმიკოსი, ბიოლოგი, რაღაცა გეოლოგი ხო ან არქიტექტორი, არც ერთს უნდა ეკონომისტი, ჟურნალისტი, იურისტი, ანუ რაღაცა ეს პოპულარული პროფესიები, რა შეიძლება არც კი ხო, ანუ რაღაცა ისეთი რა სწარჭდება. აი ჩვენში ანუ როცა იზახტი რა შობლებმა ესე უთხრეს და რადგან შობლებს გაყვა და ძალით გახდა ექიმი, შემდეგ დაიღუპა. Ну, არ გამოუვიდა ეს, მაგრამ მარტო სამხრივ ნუ შეხედავთ, იმიტომ რომ ხშირად შეიძლება პირიქითაც იყოს, შეიძლება კი არა, ძალიან ხშირად ეგრეც იქნებოდა ბავშვმა უნდა უსვათ მსახიობობა. შობლებმა დააძალეს რაიმე სხვა, თუნდაც ექიმი ან სამედიცინოზე ან იურიდიულზე და ძალიან წარმატებულადაც გამოსულია. ის რომ გამხდარიყო მსახიობი, იმას ძალიან დიდი შანსი იყო რომ არ გამოსულოდა არაფერი. ამიტომ ძალიან ხო დაუმარტო იმას. ხო, არის ის, მაგრამ ანუ შობლებს არის შემთხვევა, როდესაც თავისი პროფესიის გამოვიდეს გინათვარა თავისი შვილი. ხო, ეგრე ძალიან შობლებსაც უნდა გაითვალისწინა, იმიტომ რომ შენ როგორ არ უნდა გაითვალისწინა? რაღაც აი რაღაც ახირება რა აკადემიას და მომუნდებას სიყვაზე რეჟისურაზე, როცა არ აქვს ამის ნიჭი. მაგრამ უბრალოდ მოწონს ეს პროფესია, მოწონს ფილმების ყურება, იცი ზეპრად ყოველ რეჟისორი და ამიტომ და რეჟისორი და ჩააბარება. იმ შობლებმა შეაცვლებია საცრი და ჩააბარებია ისი, იქ სადაც იმას მართლა აქვს წარმატება, იმიტომ რომ არ აქვს ამის ნიჭი. ეს ადამიანი ხო არ უნდა გამოვიდეს იმ შემთხვევაში, ხო პირიქით. ანუ რჩევის სახით უნდა მიიღოს შობლო მონაწილეობა, მაგრამ არა დაძალებაში არ უნდა გადაიზარდოს ეს. ეს გოგონა რომ უცოც უნდა და მსახიობობის ჩაბარება და მშობლები დაუჯდნენ და უთხრეს რომ ნუ საქართველოში ეს არ არის ასე ვთქვათ არ აქვს შემოსავალი ამ იმას ელემენტარულიც კი ძალიან რთულია და მოდი ჩაბარე სამედიცინოზე გაქ ნიჭი ჩვენ ექიმები ვართ ყველაფერი რაღაც და ეს ბავშვიც დაფიქრდა რომ მართლები არიან მშობლები იქნებ აი ნუ მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ მე არ დავრჩე ისე და ეს აი ამ ყველაფრით ამ ნორმალური საუბრით და არა დაძალებით ამ ბავშვმა გადადგა ეს ნაბიჯი და ძალიან კარგადაც გაართვა თავი. აი არის შემთხვევაში გვაქვს ჩვენ წარმატებული მდგომარეობა, ან იმ გადაწყვეტა ჟურნალისტობა და უკვე გადაცემაც მიყავს ძალიან საინტერესოდ რადიო ეთერით, ხო? უფრო კარგად თვითონ გვეტყვის, როგორ დაიწყო და როგორ შეეძლო ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი სტუმრები მიყავს ხოლმე და შეკითხვებს უსვამს და საუბრებია ამ თემებზე. დიახ, მე 8 წლის ვიყავი პირველად რო დავჯექი ეთერში, პირდაპირ ეთერში ეს იყო რადიო ახალი ტალღა, მაგრამ მე გარკვეული მიზეზების გამო აღარ არის ეს რადიო, მაგრამ ეხა ვარ საზოგადოებრივ რადიოში, გადაცემა აუბლის ქუჩა, თქვენც იყავით ჩემი სტუმარი, მომყავს ცნობილი ადამიანები, რომლებსაც ვესაუბრები მათ ბავშვობაზე, ვაბრუნებთ ბავშვობაში და საუბრობთ ყველა თემაზე, რაც უყვარდათ, რაც რისი გაკეთებაც უნდა და რჩევები მოზარდებს. მოზარდებს.
Варда твара сколаши тилитан цасва адриат гонда, асе шемде кусауброт олаперс. Ани ам шемтховаши гаумарта, ро ис мухта. Де, гонда. Пидабилетери да амс драса дрос. Ане минда тква ро мшоблебис дазалеба, рагаца донезе майнц психологиурат ауцилеблат თურგუნავს ბავშვს და ის ასე ვთქვათ ადეკვატურად ვეღარაფასებს იმ თავის შესაძლებლობებს და უნარებს, რაც შემდგომ ის თავის პროფესიაში გამოამჟღავნებს აუცილებლად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება მისთვის. და ჩემი აზრით, მშობლებმა თვითონ სწორად უნდა შეაფასონ მათი უნარები, კარგად უნდა არ უნდა უთხრან ბავშვს, შენ აი ამის უნარი არ გაქვს, რატომ არ გაქვს, ხო? ვთქვათ, როდესაც რაღაცა დონეზე მაინც აქვს და რაღაც დონეზე შეუძლია რაღაცის კეთება. Да, ჩემი ზის მშობლების ხელშეწყობა ამაში ძალიან მნიშვნელოვანია და საკუთარი პროფესიის, ესე იგი არჩევანი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რამაც უნდა გადაწყვიტოს მე შენი მთელი ცხოვრება, ხო? და ამ ხრივ საინტერესო იქნება მშობლების დამოკიდებულება ბავშვებისადმი. ჩვენ გვაქვს ერთი სიუჟეტი კიდე ამასთან დაკავშირებით, დაუსვით შეკითხვა თუ რა გადაწყვეტილი ჩვენ მოზარდებს, ვის რომელი პროფესია აქვს არჩეული, ნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ გავაგზავნოთ. მე ჯერ არ გადამწყვეტია სად უნდა ჩავაბარო და რა პროფესია ავირჩიო, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ წავიდე უფრო ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე, რადგანაც ჩემ სტილში არის ეს ტექნიკური საგნები. შეიძლება ეს პარადოქს წარმოადგენს, რადგანაც მათემატიკურ სკოლაში ვსწავლობ, მაგრამ მე ვთვლი, რომ ის პროფესია უნდა ავირჩიო, რაც მიყვარს, ასე რომ ვაპირებ წავიდე ამბად ისტორია გეოგრაფიის განხრით. ჯერ არ გადამწყვეტია რასაგანზე ჩავაბარებ, თუმცა ალბათ ეს იქნება ტექნიკური სიმხრივ, რადგან ვსწავლობ მათემატიკურ სკოლაში. მე ჯერ არ გადამწყვეტია რა პროფესიას ავირჩიე, მაგრამ ვთვლი, რომ ავირჩიე მე მათემატიკის განხრით. ვთვლი, რომ ეხერხება მათემატიკასთან დაკავშირებული პროფესიების ადვილად ათვისება, ამიტომ მინდა გამოვიდე მენეჯერი. მე მინდა გამოვიდე ექიმი, რადგან პატარობიდან გამოვირჩეოდ იმ თვისებით, რომ ყოველთვის მინდოდა ადამიანის დახმარება. და ვთვლი, რომ ამის განხორციელების საშუალება მომეცემა მიღვაში, თუ მე გამოვალ ექიმი. დიდი სურვილმა გამოვიდე ექიმი, რადგან სურს დავეხმარო ხალხს. მე ზუსტად არ მაქვს გადაწყვეტილი რა გამოვიდე, მაგრამ ვაპირებ, რომ ჩავაბარო მათემატიკურზე, რადგანაც ჩვენი სკოლა მათემატიკურია და ვფიქრობ, რომ აქ სწავლით უფრო გამიღრმავდა მათემატიკაში. სასულიერო აკადემიაში ჩავაბარო ღვთისმეტყველებაზე ან ფსიქოლოგიაზე, რადგან მიმაჩნია, რომ ეს პროფესიები ადამიანის სულთანაბრებასთან უფრო მჭიდრო კავშირშია და მსურს, რომ ადამიანებთან უფრო ახლოს ვიყო. ჯერ არ გადამწყვეტია, რაზე უნდა ჩავაბარო, ალბათ ტექნიკურ საგნებს გავუყვები, იმიტომ რომ კომაროში ვსწავლობ. თავიდან ადრე მინდოდა გამოსულიყავი ფრინავი, იმიტომ რომ პაპა ჩემი ფრინავი იყო და რაღაც მიზიდავს ექსფერო, საინტერესოა ძალიან. და ჩემ ოჯახშიც არიან ფრინავები. მე დაზუსტებით არ მაგადაწყვეტილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვიყო მათემატიკოსი, იმიტომ რომ ეს სფერო საერთოდ არა პოპულარული დღევანდელ საქართველოში და ამ პროფესიის ადამიანებიც არ არიან საერთოდ. მე მინდა გამოვიდე ბანკირი, ფსიქოლოგი, ჟურნალისტი, მსახიობი, სპორტსმენი, ჯარისკაცი, ბიზნესმენი, ფეხბურთელი, ბიზნესმენი, არქიტექტორი, ეკონომისტი, ჟურნალისტი, ჟურნალისტი, ეკონომისტი, ადვოკატი, ჟურნალისტი, მსახიობი, მსახიობი, ეკონომისტი, ეკონომისტი, ჟურნალისტი, მენეჯერი, ექიმი, ეკონომისტი, რეჟისორი, მსახიობი, იურისტი, იურისტი, მომღერალი, ფსიქოლოგი, ვეტერინარი, პოლიციელი, ეკონომისტი, ბანკირი, ეკონომისტი, ჟურნალისტი, ფრინავი, ჟურნალისტი, იურისტი, გიდი, ბიზნესმენი, მხატვარი, იურისტი, იურისტი, დიპლომატი, არქიტექტორი, დიზაინერი, ეკონომისტი, ისტორიკოსი, ექიმი, იურისტი, ექიმი, ჟურნალისტი, ექიმი, ჟურნალისტი, ჟურნალისტი, ეკონომისტი, იურისტი, იურისტი, ეკონომისტი, ფსიქოლოგი, ტურიზმის მენეჯერი. და ისე კარგი იქნება სკოლებში, თუ იქნება შეხვედრები სხვადასხვა პროფესიის ადამიანებთან, თუ მივლენ და ეთქვიან იმ პროფესიის კარგსაც, ავსაც, რა შეიძლება რისი მიღწევა, რატო არის კარგი, რატო არის სუდი და დაუშვათ რა მოუტანან მათ ეს და ეს მე მგონი უფრო დაეხმარება დღეს მოზარდს არჩევა
აირჩიოს მომავალი პროფესია. თუნდაც როგორც უნდა გაითვალისწინოს თავისი მშობლის აზრი, თავისი აზრი, ისე აი ამ პროფესიის ადამიანებს თუ ის არ შეხვდა და რაღაც პროფესიებს არ გაეწია პოპულარიზაცია თუნდაც და დაუშვათ ჩვენ ახლა ვახსენეთ რომ არავინ არ მიდის ფიზიკაზე, არავინ არ მიდის მეცნიერების დარგით, ხო თუ ეს არ მოხდა შეიძლება ბავშვო მარტო ჩაიაროს ხოლმე, არც კი დაფიქდეს, არც პატარობის ასაკში და არც კიდე ზასულ ასაკში. მე ვფიქრობ რომ ეს აუცილებელია და კიდე მინდა დავამატო რომ ჩვენი ერი არის საერთოდ ნიჭიერი ერი, მაგრამ საერთოდ ნიჭიერ ბავშვს მოზარდს რომელიც არის ზარმაც ყოველთვის ჯობია ნაკლებ ნიჭიერი და შრომის მოყვარე, ამიტომ ბეჯითი რა თქმა უნდა თუ ორივე ერთად არის რომ ნიჭიერიც არის და ბეჯითი, მაშინ აუცილებლად ის მიახსენს ყოველთვის შედეგი იქნება კარგი. აი ეს გვაქვს ჩვენ ერს, ეს უნდა გავითვალისწინოთ, გვაქვს ნიჭი, არის პოტენციალი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება რომ ამ ნიჭის დაფლა ხდება მიწაში და საერთოდ განვითარება არ ხდება. აი ზუსტად ანუ თვითონ პროფესიასთან დაკავშირებით კიდევ ერთი უდიდესი და ერთ-ერთი პრობლემა არის ახალგაზრდებში, რაც უმრავლესობას ეხება და უმრავლესობას აქვს ამის პრობლემა და ანუ შეიძლება ბავშვი იყოს ძალიან ჭკვიანი, ძალიან კარგად სწავლობდეს ბავშვობიდან და ნუ მოვიდეს ეს ეროვნული გამოცდები ჩააბაროს გადასარევად, მაგრამ ნუ მოხდა ისეთ უნივერსიტეტში, სადაც არის ძალიან დიდი თანხა გადასახდელი და როდესაც ოჯახში ხო არ გაქვს შესაძლებლობა და ერთი ადამიანი მუშაობს ფიზიკურად ამის გადახდა არ შეგიძლია და ჩაბარებული გაქვს, მაგრამ გადასარევად იმის გამო რომ ზუსტად ამის გამო ძალიან ბევრი ბავშვი იჩაგრება და თუნდაც ნუ კარგი სიტყვაზე გაართვეს იმ 3500 რაღაც ლარს, ნუ მშობლებმა რაღაც იწვალეს და ეს არის ძალიან პატარა 10000 ხო ეს არის გაჩნია არა, კერძო თუ არის, ნუ ძალიან დიდი თანხები არის და რაც არ უნდა სახელმწიფო იყოს 3400 ლარი, 500 ლარია გადასახდელი და ნუ სიტყვაზე იწვალეს, ნუ რაღაც მშობლებმა გააკეთეს ეს. შემდეგ ამას მოყვება ის პრობლემა, რომ სახელმწიფოანელოები ნამდვილად ძალიან ძვირადღირებულია და ყოველ წელს იცვლება, რა ძალიან დიდი პრობლემაა და რა ქნას ბავშმა, ნუ კარგი უხთიან იმას და ახლა იმით მაინც ხო შეიძლება თუნდაც სახელმწიფო რო ამბობს რომ ბავშვებს ვეხმარებით განათლებაში გვინდა რომ გამოვიდნენ ის, იმით მაინც ესეთი სტუდენტები მაინც დააფინანსონან, თუნდაც დაურიგონ წიგნები, ეს მაინც ხო შეიძლება ხო, აი ცოტა რომ იფიქრონ იმ ბავშვებზე, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ზის სახლში იმიტომ რომ მას არ აქვს შესაძლებლობა სწავლობს კარგად, მაგრამ რა ქნას, ნუ ვერ აბარებს იმ პრესტიჟულ თუ არაპრესტიჟულიც რომ იყოს მაინც დიდი თანხა. საერთოდ პარადოქსულ ფაქტსაც ყდებით, რომ ეხა სიტყვაზე კარგი ბავშვი არის ძალიან გონიერი და ძალიან პრესტიჟულ, მაგალითად ჰარვარდის უნივერსიტეტში შეული, ახლა მე-12 კლასელი ვარ და ამ ეტაპს უფრო გარკვეული ვარ და შეუძლია ჩააბროს 100%-იანი დაფინანსებით, ანუ და 50000 შეიძლება დააფინანსონ იქაურმა სახელმწიფო და ჩვენ საქართველოში რაღაც შეიძლება რაღაცა კერძო უნივერსიტეტში ვერ ჩააბაროს. ანუ ეს ყველაფერი უბიძგებს, ეს სიტუაცია მოზარდს წავიდეს უკვე სხვა ქვეყანაში და იქ მიიღოს კარგი განათლება. თუნდაც აი უცხოეთში წავიდეს და გრანტები არის. ეგ არის მაგისტრატურა. იცი რა არის, გრანტები არის, მაგრამ წარმოიდგინე 5000 აი მოხდია არაჩვეულებრივი ქულებით 5300 ლარიან კოლეჯში, ხო, სიტუაცია უნივერსიტეტში. და აქედან ნუ 100%-იანი გრანტი აიღე და გიფინანსებენ 2250 ლარს და გრჩება ისე 2000 ლარი. ისე, ანუ არ არის ის, ხო შეიძლება. ეს საზღვარგარეთ არის. არა, არა, საქართველოში. ანუ რაც არა გრანტი აიღო, გრჩება ის თანხა, რაც მაინც ძალიან დიდია და მაინც ოჯახისთვის, ხუთსულიანი ოჯახისთვის, რომელსაც ერთი ადამიანი მუშაობს და აქვს თვეში 300 ლარი შემოსავალი, ფიზიკურად ვერ გადაიხდის. ანუ ხდება ძალიან ნიჭიერი თაობის დაკარგვა. დაკარგვა და შემდეგ თუნდაც რო უკვირთ, რომ აგრესიულები გამოდიან გარეთ, ხო ბავში რომელსაც ვერ გადასარევი ქულებით ჩააბარა გამოცდები და ვერ მიდის უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ის მერე გადის გარეთ და ხა თავში კარგი არაფერი არ მოუვა მგონი, ხო იმ ბავშვს და მერე იმდე რაღაცაში გამოიხატება ეს ყოფერო, ეს ძალიან შორსაგულყვანს ამაზე საუბარი. შეიძლება იყოს არაჩვეულებრივი პედაგოგი. იცოდეს არაჩვეულებრივად საგანი და ასწავლეს არჩევოთ, მაგრამ ელემენტარული ერთი ადამიანი 30 ბავშვი რო უზის, ფიზიკურად ვერ მოახერხებს რომ ყველას ასწავლოს. ანუ არ შეიძლება, მეტყვი, კერძო სკოლებში 10 ბავშვი. რა თქმა უნდა, მაგალითად, რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს, რთულია 30 ბავშვი მიაწოდო ისე იმ დოზით, რაც მათ ჭირდება და ამიტომ საჭიროა რეპეტიტორები, რეპეტიტორებთან ისევე ფულთან დაკავშირებული სკოლას მე ესე ვიტყვი, რომ ყველა სკოლაზე მე მაგალითად ჩემს სკოლაზე ნამდვილად არ ვემზადე, მე აბიტურიენტი ვარ და არ ვემზადები არც
ბავშვი 25 ვიყავი და ფიზიკა მათემატიკური სკოლა. ანუ ეხა ეს ხდება გამონაკლისება, არ მომზადებიათ მათემატიკაში. საჯარო სკოლები სხვა არის. მართალია, წარმოიდგინე 30 ბავშვი ვის 30 ბავშვი ფიქრობს სხვადასხვა რაღაცაზე. აქედან 3, 5, 4 კაცი არის. ყველა სკოლაზე მასივად მე მაგას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებითაც საკუთარ ჩემი სკოლა შაშანდელმა და გაჩნია რა სიტუაცია. შაშანდელმა ჩვენმა წინა მორბედმა თაობამ ჩააბარეს ყველა მათემატიკაში უმაღლესი ქულები 99, 100, 97 და 101 ბეკუაში ფიზიკა მათემატიკა. ხო და ანუ არ იქნება ეს ყველა ანუ რა არის რომ მათემატიკურ სკოლაში არის ყველა იმ განხრით რომ ანუ აინტერესებს მათემატიკა, ქიმია, ფიზიკა და საჯარო სკოლაში არის ყველა საგანი და ყველა სხვადასხვა რაღაცა აინტერესებს. ხო და უბრალოდ მაგას ანუ ყველა სკოლაზე მაგას ვერ ვიტყვი თქო, იმიტომ რომ ხო და ეგ არის მათემატიკური ხო და ანუ მაგ თვალს რო გადმოვხედავთ ყველაფერს ადვილი არის, მაგრამ საჯარო სკოლებში ძალიან რთულია. ხო, ზუსტად ეს პანკი. თემა ისეთია რომ ჩვენ ასე არ ვიყოფ ერთი გადაცემა. მე მინდა ყველაფერს პატარა ჩვენი აზრი გამოხატოთ, შევეხოთ. არის კიდევ ერთი საკითხი, რასაც ტრადიციების შენახვა დაცვა ქვია, მომავალი თაობის შემდეგ გადაცემა ქვია და იმ ტრადიციებზეა საუბარი, რომელმაც დღემდე მოიყვანა ჩვენი ქვეყანა და დღეს ჩვენ ვაზროვნებთ ესე და საუბრობთ ქართულად. ჩვენ გვაქვს სიუჟეტი. ერთადერთი საქართველოა უდიდესი ტრადიციების მქონე ქვეყანა, რომელსაც რაღაც სასწაული ტრადიციები აქვს. მაგოდიდა თითო სოფელს, პატარა ქალაქებს თავის ტრადიციები აქვს. აქ ყველა კუნჭულ ადგილს აქვს თავისი მოსაფერებელი ადგილი, თქვენი მუნიციპალიტეტი რა გზა. ტრადიცია თავისი არსებით საუკუნეების მანძილზე ყალიბდება და ეს არის თქვათ ჩვენი ქვეყნისთვის პირველი რიგში არის რელიგია, რომელიც აყალიბებს ასეთ ტრადიციას და ამავდროულად მისი ისტორიული ცხოვრება. თქვათ ბრძოლები ან გამარჯვები ან დამარცხება, ეს თო გარკვეულწილად ტრადიციას აყალიბებს. და დღევანდელ პერიოდში რაღაც გარკვეულწილად გაუცხოება მოხდა ჩვენი თაობისა ათეისტური ცხოვრების პერიოდში და შემდგომ ამისა კიდევ გარკვეული თაობა მოდის ისე, რომელსაც ზრდიან აბსოლუტურად სხვანაირად. და გაუცხოვებული არის ადამიანმა, აღარ იცის თავის ისტორია, აღარ იცის თავის კულტურა, აღარ იცის თავის რელიგია, თუ რატო ჩამოყალიბდა ესე თუ ტრადიცია, რატო ცხოვრობს ასეთ შეგნებით. და ხშირ შემთხვევაში არის დამოკიდებულება რაღაც გარკვეულწილად აგდებული, თითქოს რაღაც გარკვეული ცივილიზაციური განვითარების პროცესში რაღაც ჩვენი ტრადიციები უფრო ჩამორჩენილია და თქვათ მიუღებელია საზოგადოებრივ, რაც ფაქტიურად არის წარმოუდგენელი და დაუშვებელი. იმიტომ რომ ამც არის თქვათ ისეთი ღირებულებები, რაც დღევანდელ დღეს ფაქტიურად დაიკარგა, მაგრამ ეს აუცილებელია ყველა ადამიანისთვის და თვითონ კაცობრიობისთვისაც. ამიტომ დღეს რაღაც ასეთი დაცინუთი დამოკიდებულება ზოგიერთ გადაცემებში ეს იმაზე მეტყოლებს, რომ ადამიანებს არ აქვს თვითონ შეგნება ჩამოყალიბებული და ვერ იაზრებენ იმას, თუ რას აყალიბებს ადამიანში ესა თუ ის ტრადიცია. ამიტომ აუცილებელია, რომ ის რაც ღირებული არის, რაც მოიტანა ღირებულებით, ვთქვათ, სახელმწიფო, მე ქვეყანა, ეკლესია, ეს აუცილებლად უნდა დარჩეს და შემდგომის უნდა გარდეს. თუ არის რაღაც შერეული, ვთქვათ, და შემოსული რაღაც ხელოვნურად იყო, ვთქვათ, ათეიზმის პერიოდში, ან კიდევ სხვა რაღაც გარკვეული ისტორიულ პერიოდში, რაც დამკვიდრდა და არ არის ღირებული, ეს თავისთავად შეიძლება კიდევაც მოხდეს, ეს თვითონვე დაიკარგება, იმიტომ რომ ადამიანი არღებულობს ხელოვნურად, ვერ შეძლებს ადამიანი მიიღოს ესა თუ ის ტრადიცია. ეს ბუნებრივად, რაც მისთვის დადებითი სპონტანია, რაც მისთვის ისტორიულობის, ვთქვათ, სიკეთის მომტანია ისტორიის განმავლობაში, იმას ინარჩუნებს კიდევაც და მისი დაცინვა არ უნდა მოხდეს ზოგიერთი ადამიანის მას თუ არ ესმის ეს. უმთავრესია რომ გაიგოს მან და იკითხოს და შემდგომ გადაწყვეტოს და გააკეთოს ასეთუს გადაცემა, მან დამოკიდებულება გამოხატოს. მართლა ტრადიციულ ოჯახში გაზრდილი ჩემი ყველა მეგობარი, თუმცა ხვდები უამრავ ადამიანს, ვინც საერთოდ აბსოლუტურად არ იცავს ამ ტრადიციას. ხა ეს ქართული, რასაც ქვია და რაც მართლა ეკლესიამ შემოგვინახა და ჩვენ მოწინააღმდეგეებმა შემოგვინახა, ანუ ისე საფუძვლად უნდა მოვუფრთხილდეთ, რომ შესაძლოა ეს იყოს საბოლოო ჯამში ჩვენი ხსნა. საბოლოო ჯამში. ხსნა ეხლა ან ისე გამომივიდა, მაგრამ ნუ ამითი თუ გავიტანთ კიდე ბევრ გაჭირებას და მას და ესეც არის ხოლმე, ხო? ის ძოლის უნარიანობაა მეომრები, ეს ხო ყოველთვის იდო სულში რა, ვაჟკაცობა თავგანწირო მეგობრისთვის რა, ესე ტრადიციებია. ყველაზე მარტივი რაც არის და გეწეპება თვითონ. შენ შეიძლება არც გინდა ის. ტვერივით არის ეს და სიღრმეში შესვლა უკვე რთულია, იქ მეცადინეობა იწყება და ყველას ეზარება. აი ამ სიზარმაც ის მოშორება უნდა ვისწავლოთ, თორე მე შიგნით სიღრმეში რომ შეხვალ თემაში. იქ უკვე როგორც იძახით, ეხა ცუ ტრადიციას კი არ წამოიღებ.
შეიძენ ახალ მეგობარს ახალი ტრადიციის სახით ახლა წამოიღო და შენი გახცეს არც არის აუცილებელი იმიტომ რომ ევროპაში იმდენი კაი ტრადიცია აქვს რომ შეიძლება ვერც ჩამოთვალოს ვერავინ დაწყებული აი ამ როგორც თქვით შრომის უნარიანობის უმაღლესი დონიდან დამთავრებული აი ნებისმიერი ახლა ვიყავი ერთი ну сами ორი კვირით ვიყავი და ну აი რავის კიდე ერთხელ გავოცდი აი თუნდაც ზერ დეტალს ვიტყვი როგორ ახერხებენ ეს ადამიანები რომ არც ერთი სახლი გარშემო არ აღიზიანებს ერთმანეთს ანუ შეთანხმებულად აქვს ყველა სახლი აშენებული ანუ პროექტი კი აქვს ყოველას ინდივიდუალური მაგრამ არ არსებობს რომ იმან ისეთი რამე გააკეთოს რაც მეზობლის სახლს ან დაჭდილავს ან პირიქით არ შეერწყმება შეერწყმა იციან რა რაღაცნა ეგ არის ჩემთვის მაგათი მთავარი ტრადიცია ურთიერთ პატივისცემა აი ეგ ტრადიცია მაგ ტრადიციას ჩვენც ჰქონდა გვაკიდებაც მაგრამ ну ერთ-ერთი ხაზის გასასმელი არის ერთმანეთის პატივისცემის ტრადიცია არის მთავარი ტრადიცია რაც უნდა გავაათმაგოთ რა რა თქმა უნდა უნდა შევინარჩუნოთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტრადიცია რომელიც განგვასხვავებს ჩვენ სხვა ადამიანებისგან სხვა ხალხისგან და აი ქართველიაო ეს ამ ტრადიციამ შეიძლება გააკეთოს ის რომ აი ქართველია აი ეს განსხვავდებოდეს სხვისგან ამას ნუ ერთ-ერთი პრობლემა ჩემი აზრით ის არის რომ რაღაც ბოლო პერიოდში აი კომუნისტურ პერიოდში შეძენილი რაღაც ტრადიციები თქვია რომ ეს არის ძველი ძირძველი ქართული ტრადიცია რაც საერთარენერი ის არა აქ არაფერ შუაში არ არის ძველ ქართულ მართლა ტრადიციებთან და ნუ შეთამამისად ზოგ ხალხს ამასთან პროტესტი უჩდება და ნუ ტრადიციები აუცილებელია და ნუ იძახიან რომ გლობალიზაციასთან ტრადიციების შენარჩუნება წარმოუდგენელია და რაღაც რაც ну შესანიშნავი მაგალითია იაპონია ჩემი აზრით რა აი უაღრესად ტრადიციული ქვეყანაა და უაღრესად განვითარებული და თუ იმაჩეულია ჩვენათვის არ შეგვიძლია და აუცილებელია ჩემი აზრით აი იაპონია ავიღოთ ხო 30 საუკუნეში არის რომელიმე ტრადიცია დაკარგული აქვს კინა სამურაის ტრადიცია გენებავთ ხარაკირი რო ხარაკია იმის ხარაკირის კულტურა არსებობს დღემდე რა აბა იმას ან კიმონო გაულანძღე ან რომელიმე ბუდის ტაძარის გაუშეულანძღე აბა აქ ეხა ძალიან ჩვეულებრივად იქცა ეტო ძალიან გაუშინაურდნენ რა ერთ თუ ტრადიცია არ აქვს ისერი არ არსებობს არ არსებობს იმიტომ რომ ჩემი აზრით ამითი ვართ ჩვენ საინტერესო ერთმანეთისთვისაც ამითი ვარ ჩვენ საინტერესო უცხოელისთვისაც ხო? აი როგორც ჩვენ გვაინტერესებს დაუშვათ უცხოური ტრადიციები არა, კულტურა, ვეცნობები. მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს, ბავშვობაში ძალიან მიზიდავდა ეთნოგრაფია და ყოველთვის სულ მაინტერესებდა რა, რომ აი მაგალითად ჩრდილოეთ აფრიკაში ცხოვრები არაბები რა, უშოთ რა ტრადიცია აქვს, როგორ ძალიან მაინტერესებდა მართლმადიდებელი არაბების ცხოვრება. ყოველთვის, იმიტომ რომ ეს იმდენად ის არის ამოვარდნილია ზოგადად არაბული კულტურა დან ხო ხვდებით არა, იმიტომ რომ მათ აქვთ ეს თავისი კულტურა, მაგრამ გახდნენ მართლმადიდებლები. იგივე კოპტების ცხოვრებაზე, აი გიჟდებოდ რომ ეგვიპტეში არიან კოპტები, რომლებიც არიან ქრისტიანები და მათი ცხოვრება. იგივე ბუდისტების ცხოვრებაც ძალიან მაინტერესებდა, დაუშვათ იაპონური ტრადიცია, განსხვავებული კორეული, რადიკალურად განსხვავებული ტრადიცია. ეს ლაპარაკი შორს წაგვიყვანს. რა თქმა უნდა, ტრადიციაში მე პირველ რიგში გულისხმობ ისევ და ისევ ჩვენ ფოლკლორს. ამ შემთხვევაში ქართულ ფოლკლორს იგივე ზეპირსი სიტყვიერებას, რა თქმა უნდა და როგორ შეიძლება რომ ჩვენ ამას პატივი არ ვცეთ. კი შეიძლება რაღაც რაღაცეები ცოტა გადამეტებული ვიცით ქართველებმა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ყოველთვის ასე იყო და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ასე უნდა იყოს მომავალშიც, ხო? ჩვენ პატივი უნდა ვცეთ აბსოლუტურად. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი, კაცო, ქორწილის ტრადიცია გვაქვს, გასვენების, გაასვენებას თავის ტრადიცია აქვს, სიცილს თავის ტრადიცია აქვს, ტირილს თავის ტრადიცია აქვს, მეგობრობას, სიყვარულს ყველაფერს აბსოლუტურად ეხა როგორ შეიძლება ქართველმა არც ეს პატივი თავის ტრადიციას ფოლკლორს როდესაც აი მე მაგალითად ხა არ ვიტყვი რომ უგანათლებულესი ადამიანი ვარ და მე თუ არ ვიცი ესე იგი არ არსებობს თქო ამას როგორ ვიტყვი მომიტევოს უფალმა მაგრამ საკმაოდ ბევრი რამ მაქვს საკითხული ცხოვრებაში მაგრამ აი მოყმის დედა რო წავა ვეფხის დედასთან იქნებ ჩემზე უფრო ძალიან ტირისო მე ასეთ რამეს მისასამძიმრებლად მე ამისთან რამეს არ შევხვედრი ვარ სხვაგან რა ვქნა და აი ასეთ ტრადიციებზე ვარ გაზრდილი როგორ შეიძლება ამის
თან ავტორი არ ვიცით, ხო ხა კი ვიცით რომ ხალხური, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ ხა ხალხი ერთად ამას ვერ შექმნიდა. ერთი ნიჭიერი კაცი დაჯდა, მოუვიდა თავში ეს დაწერა ეს ლექსი და რადგან სახელი მისი არავინ არ ვიცით და ხალხური დაერქვა, თორე ჩვენ რომ მისი სახელი ვიცოდეთ დღეს გარწმუნებთ რომ ამ კაცის სახელი დაგვარი იქნებოდა ვაჟას ილიას და აკაკის გვერდზე. ეს არის, იმიტომ ეს არის შედევრი, სოფლიო დონის შედევრია. ლექსი ვეფხისა და მოყმისა. რაც მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ქართული ტრადიციები ძალიან ბევრია. მართლა ძალიან ბევრია, იმდენია რომ ეხა მართლა რომ დავიწყოთ ჩამოთვლა არ გვეყოფა 2-3 დღე, მაგრამ არის ამ ტრადიციების ბოროტად გამოყენების ცდელობებიც საქართველოში. ძალიან ბევრის, თუნდაც სუფრიდან რომ დავიწყოთ, ზომიერებაზე საუბრობდით მე და თქვენ მამო ცხან ჩვენ საუბარში და ვთქვით რომ ყველაფერში ზომიერება საჭიროა და როდესაც ეს ზომიერება იზრდება იქიდან გამომდინარე თუ რამ ხელა შენი ღიპი მე რო ჩემი ღიპის ზომიერებით დავიწყო სუფრაზე ქეიფი შეიძლება და მე ამ ყველაფერს რაც მოყვება შეიძლება ვერ გადამირჩეს ვერც ერთი სუფრა ვერც მეორე სუფრა და არის ამ ყველაფრის და მეორე კიდე რაც გვა კარგი ტრადიციები იმათ არ ვინარჩუნებ ცდელობა არის თითქოს ცდელობა არის რომ ეს ყველაფერი მოკლან ну ეს არა მარტო ახალგაზრდებშია, ძველგაზრდებში მით უმეტეს არის მცდელობა. არ ვიცი, ვისაც ბერკეტი უჭირავს ხელში, რა უჭირავს. მე ვამბობ, ვისაც რაღაც სულიერ ბერკეტზე არ არის, სულიერ ბერკეტი ვისაც უჭირავს, ის ყოველთვის შეინარჩუნებს ტრადიციებს და სულიერებას, მაგრამ ვისაც რაღაც ფიზიკური ბერკეტი უჭირავს, აი იმათ ხრიდან მე მაქვს ესეთი შტაბეშლება, რომ არის მცდელობა, რომ მოკლან ყველაფერი ქართული და დაგვამსგავსონ ავიც ვიღაც რობ ჯონსონს ამერიკელს ნახევრად მულაც რომელსაც 200 წელი აქვს მხოლოდ ისტორია და არ იცის ვინ იყო მისი ბაბუა. მე არ მინდა დავემსგავსო ამ ადამიანს, მე მინდა ჩემი ფესვები მქონდეს და ამ ფესვებზე ვიყო და ამ ტრადიციებზე. ქართული ადამიანი, უფრო მეტად ხალხს უსამ, ქართული ადამიანი ტრადიციას ვერსად ვერ გაექცევა. ტრადიციულია ოჯახები, ტრადიციულია ცხოვრების წესი. ტრადიციულია ეკლესია, რაც ყველაზე მთავარი. ტრადიციულია, აი ტრადიციული სუფრა ხრეობა არასოდეს არ არის. ნამდვილი ტრადიციული ქართული სუფრა თავდებოდა ალბათ 8-9 სადღერძელოში მეტი არა. იწყებოდა ღმერთის დიდებით, თავდებოდა ყოვლადწმინდის დიდებით და ნებისმიერი მაყურებელთაგან, ნებისმიერი ჩვენთაგან დამეტაკმება, რომ ღვთის დიდება ღრეობით არ ხდება და ყოვლადწმინდის დიდება ღრეობით არ ხდება. რაც ძალიან რო გადათრება ადამიანი, დედა ღვთისა სათანადოდ ვერ შეაფასებს. სათანადო საგალობელს ვერ მიუძღვნის, ლოცვას ვერ წარმოთქვამს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ღრეობა ძალიან ცუდი რამეა. ამის წინააღმდეგი ეკლესიაც არის. ეს არის გაუკუღმართებული წესი ჭამისა, გაუკუღმართებული წესი სმისა. მე ცეკვავ 5 წელია და რაღაც, ანუ ჩემთვის ცეკვა არის ძალიან დიდი რაღაც, ტრადიციული ქართული ცეკვა. რამდენჯერ, ანუ ბევრჯერ მქონია შემთხვევა, რომ მითქვამს, თქვათ, რომ სადმე ნუ გამიგია მუსიკა, თქვათ, ხალხური, მითქვამს, რომ გააჩერეთ ცოტა ხანი, ანუ სიამოვნებს მე ამის მოსმენა. და ბევრჯერ ამის გამო უნდა დაუცინია ჩემს, იმიტომ რომ რა მოსასმენია ეს მუსიკა, ან რა გიზიდავს ქართულ ცეკვაში. და ანუ გადაურთავთ ბევრჯერ, ან კლასშიც იყო შემთხვევა, რომ ჩემ იყო კლასში რაღაც პატარა წვეულება საკეთებული და როდესაც მე თქვა დისკი ჩავდე და ჩავრთა ეს მუსიკა, კლასიდან მოყვა რაღაც ძალიან ცუდი რეაგირება და მე უკვე სურვილიც გეკარგება, რომ რაღაც ახლობლობაში, მეგობრობაში მოусმინო ამ მუსიკას და უკვე ხდები რაღაც შენთვის ცალკე იკეტები, ანუ შენ გონია რომ შენ სხვა რაღაც ქსიამოვნებს და ვერ ეწყობი ამ ქართულ ამ ახალგაზრდობას და ხშირად ეს არის იმის მიზეზი, რომ ბევრი ბავშვი ხდება მარტო სული. მე პირადად ჩემზე არ ვიწახი, მე რაღაც გადავლახე ეს ბარიერი. და მინდა უფრო რომ რაღაც მიექცეს ამ ხრივ ყურადღება ახალგაზრდობას და რაღაცნაირად უნდა ჩაინერგოს უ პატარებში. ეს ქართული ცეკვის თუ ქართული სიმღერის სიყვარული. მე ახლა არ ვგმობ რაღაც უცხოურს და რაღაც ახალს, მაგრამ პირადად მე უპირატესობას ვანიჭებ მაინც ქართულს, იმიტომ რომ ტრადიციული ოჯახიდან მომდივარ. და ვერს ნიშნავს ჩემთვის ეს. მაინტერესებს თქვენი აზრი
იმასთან დაკავშირებით ჩვენ ვახსენეთ ზუსტად რომ ისიც მინდები რომ მას დღემდე მოიყანა ჩვენი ქვეყანა ეს არის მანდილოს წინ და უფროსის პატივისემა მეგობრობა უთიერთ გატანა სიწმინდე ეკლესიის და სამშობლოს სიყვარული და რომელი ერთი შეიძლება ჩამოთვალოთ ჩვენ აი თქვენი აზრი ქენი მეგობრების აზრი როგორ არის ტრადიციებთან მიმართებაში ტრადიციებთან დაკავშირებით ორი აზრია ზოგი ძალიან აქტიურად ლაპარაკობს და ზოგი ძალიან მკაცრად დგას რომ ეს უნდა დაიცვას ყველა ტრადიცია აბსოლუტურად და მე ბოლომდე არც ეს არ ვეთანხმები რადგან ჯერ ეს ერთი ტრადიციები არის მოდის ადამიანის თვითონ ხასიათის და კულტურისგან ამიტომ როგორი ტრადიციებიც აქვს ისეთი არის თვითონ ეს ტრადიციები ასახავს ადამიანის ხასიათს ამიტომ თუ ჩვენ აღდებულა დაუცოთ ყურება და ტრადიციების აღდება არის ისტორიის აღდება ცნობიერება ხო შეიძლება ტრადიციების მოშლარის ისტორიის მოშლა რადგან ეს არის ჩვენ წარსულ ხალხზე ვარის თქმა და ისტორიის გარეშე არ შეიძლება რადგან ისტორიაში რაც დაშვებული შეცდომები გჭირდება ეს არის ყველაფერი რაც ჩვენ განგვასხევებს სხვა ერებიდან ხო სოფლიოში რომ მართლაც ყველა იყო და ერთ ენაზე ვილაპარაკოთ ერთი ტრადიცია კონდეს ერთი შეხედება საინტერესოა ზარიქდება ხო იქნება ერთი ხალხი და მაგრამ ზუსტად ის ჩვენი ტრადიციები მოწონს რო ჩამოდიან დღეს უცხოეთიდან ადამიანები სწავლობენ ჩვენ ფოლკლორს ქართულ ცეკვას იმღერას შეფენილები არიან რო განახათ თქვენ ფეხით დადიან სვანეთში ყაზბეგში ათვალიერებენ ჩვენ კულტურას იმ ჩვენი ძნებების აგებულს დროსთან და გარემოსთან ერთად ხალხი თვითონ თანდათან ნუ ან ზოგი ცოტათი ზოგი უფრო მეტად მაგრამ ხალხი იცვლება ამასთან ერთად და ტრადიციები თუმცა ჩვენი ხასიათისგან შეიძლება მისცეთ რაღაც ტრადიცია შეიძლება და ყველა ტრადიციას ვერ შეინარჩუნებ და ჩემი აზრით რაც არის საჭირო ყველა ეს არის აუცილებელი და რომელზეც ეფუძნება ჩვენი ცნობიერება ჩვენი სახელმწიფო რომელზეც დღემდე მოგვიყვანა ის აუცილებელია ჩემი აზრით დავით თქვენ თქვენ იაპონია ხა სიუჟეტის ახსენეს ხო არის უდესი ტრადიციების ქონე ქვეყანა მაგრამ არ ტექნიკაში არც ეს არ ჩამორჩენია სოფლიოში ხო მის პირველ ადგილზე არიან პროგრესი და განვითარებით მაგრამ ყველა ტრადიცია ყველა ტრადიცია შენახული და შემონახული აქვს და მართლაც რომ შეუგინო და ცუდად რამე უხსენო აბა თუ გაბედავს რომელიმე ერი ხო ყველა ერი გამოიჩინა რა თქმა უნდა ანუ თანამედროვეობა არ უშლის ხალხს ტრადიციების შენახვას მაგრამ უბრალოდ ეს თუ მოდის ზამო ტენდენცია თუნდაც თელი გადაცემებში პროგრამებში და რაც თქვენ ახლა დაგდებული სახი და ქილიკით იქნება მოხსენებული ის ძირძველი ტრადიციები რომელმაც ჩვენი ისტორია მოიყვანა ეს უკვე სახიფათო და საშიშია და ეხლა ხშირად როდესაც ჩამოვარდება საუბარი პირად ურთიერთობებში ადამიანებთან ეს პოლემიკაში შევდივარ როცა ვეუბნები რომელი ტრადიცია არ გინდა დაუშვათ რომელი ტრადიციას გაცინებ ყველა ამბობს თამადა რომელიც მთვრალი თამადა დგას უფრის თავში ყანწით ხელში მეუნება ესე სიტყვებს და რაღაცას აძალებს ხალხს დალევას ეს არ არის ტრადიცია ეს არის დამახინჯებული ფორმა იქ მამადემეტრე საუბრობს ტრადიცია იყო ჩვენ სუფრაზე ყოველთვის რამოდენიმე ჭიქის შესმა 8 ჭიქის ადაზელოს 900 და იქ უფლის დიდებით იწყებოდა და დედაღთიშობლის დიდებით თავდებოდა ეს რო თუ ვინმე საუბარს დაიწყებს საუბრობს ამ ხრეობაზე და კეიფზე რომელიც ეს არ არის ჩვენ ტრადიცია ჩვენ ტრადიცია მე ტოლი არის სიწმინდე ქალის პატივისემა უფროსის პატივისემა მეგობრის პატივისემა სიტყვის კაცობა ესე რომ თქვა სიტყვას შეიტყოდ ადამიანი ყველაფერს გააკეთებ და ის უნდა ესრულებინა პასუხისგებლობა ეს არის ჩვენი ტრადიცია თუნდაც მაგალითს მოიყვან მეგობრები მივდიოდით რაღაც თაში, ნუ თბილისში წყნეთში ზევით თუ რაღაც. მთა არის რა, რომ გვინდა და რა წავიღეთ რაღაც პიკნიკი ასე ვთქვა და უცბად უცხოელი ქალბატონი ხვდება და გვეუბნება რომ ბავშვებო, თან გამარჯობათ, ნუ გამარჯობათ, ეხლა არ ვიცით რას გვეუბნება და ეს ხალი გვეუბნება რომ ძალიან გთხოვთო, ჩვენო ამასო ძალიან ვიცავთ ამ ტერიტორიასო და გთხოვთ ნაგავს ნუდაღრეთო. როდესაც უცხოელი ქალი ქართველს გეუბნება საქართველოში მყო რო შენ ეს არ გააკეთე, უბრალოდ სირცხვილი. შენზე მე და დაფასებს ყველაფერს. და ჩვენ ქართველები უცხოეთში თუ ჩავალთ, იქ ყველაფერს პატიცემთ, იქ ნაგავში ჩავაგდებთ იმ ფურცელს თუნდაც ყველაფერს და საქართველოში როცა მოდიხარ ეს და ანუ ეს არის ზუსტად პრობლემა, რომ ქართველები არ ვაფასებთ, არ უფრო მეტად მოვლიდა ჩვენ. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ტრადიციებს თან ოჯახიდანაც მოდის ყველაფერი, ხო? უცხოელი მე პატივისცემ შენ ტრადიციებს და შეგვეყანოს ვიდრე შენ საკუთარს. ხო, და ოჯახიდანაც მოდის ყველაფერი, რომ ტრადიციებს გასწავლიან ბავშვებინა, რომ ესე
ესე უნდა იყოს, მოხუც პატევი უნდა ცე. იქ რაღაცა, ნუ ყველაფერი ეხლა ხო, ბიჭირო გაივლის სიტყვაზე, მოხუც გზაზე გადასვლა უნდა, ხო, არც მოაფიქრდება ის რომ ქალბატონი დაგეხმარებით გადაგიყვანთ. ადრე ეს არ იყო, ხო, მგონი რა რომ იყვებიან ის რაც არ ყოფილა და ანუ არ აქვთ იმის, ანუ არც ტრადიცია იციან, არც იციან, რომ იცოდნენ და რომ არაკეთებდნენ. უბრალოდ არ იციან, აი თუნდაც თქვენ მოიყვანთ, მაგრამ ეს ძალიან ტრადიციად წარმოქმნილია. ტრადიცია ქართულმა რომელმაც არც ის ტრადიცია, ნუ ლაპარაკი. ზოგს მართლა გონია, რომ ტრადიცია არის ის, რომ რაღაცა აიღოს ჭიქა და მართლა მთვრალმა ილაპარაკოს და დაუსრულოს. გული მეტკინა 52-ე საშუალო სკოლის მასწავლე იყო ის გოგონა, როდესაც ხარ რომ როდესაც ჩავრთე კლასში ქართული ხალხური მუსიკა, საცეკვაო ბავშვებმა კარგი ეხა მოიცა მაგისტრული არისო და რაღაც აი თუ ეს დაიკარგა ფაქტიურად ჩვენ ხო ის კარგავთ იმას, კარგავთ იმას, რაც არის ჩვენ, რაც იცვართ ფასეულების ხوارებისგან განსხვავებით, ფოლკლორით და ცეკვით და ასე შემდგომ. ესეთ არის ტრადიციების პატივის თემა, სწორედ განსაზღვრავს იმას, თუ როგორი შინაგანი სამყარო ექნება ადამიანს, ხო? როდესაც ბავშვს მოზარდს უყვარს საკუთარი ტრადიცია, ესე იგი უყვარს მისი თავისი ქვეყნის ისტორია, უყვარს წინაპრები, პატივს ცემს, ვთქვათ, იმ ყველა ნაბიჯს, რომელიც გადადგმული იქნა მანამდე. და მე ვთვლი, რომ ვთქვათ, ძალიან ბევრი რაღაც შემოდის ახალი, ხო? თუ ჩვენ შემოვიტანთ ახალს, მოდით დაფუძნებული იყოს ეს ტრადიციებზე და დარწმუნებულები იქ ვიქნებით, ყველა რომ ამას ექნება მყარი საფუძველი. ეს არ იქნება რაღაცა ხუხულა, რომელიც მალევე დაინგრევა. ამას ექნება მყარი საფუძველი. და ტრადიციების პატივის თემა სწორედ ვლინდება უკვე შემდგომ იმაში. ტრადიცია არ არის ის, რომ თქვათ, მოხუცი უნდა გადაიყვანო, ხო? ტრადიციების ცოდნა განაპირობებს იმას, რომ შენ ასე იქცევი, შენ აქვს ასეთი სულიერი სამყარო და თქვათ, შენ აქვს ძალიან თქვათ, მნიშვნელოვანი დამოკიდებულებები, იგივე მოხუცისადმი, იგივე მშობლისადმი და გაქვს პატივის თემა ელემენტარული ზოგადად შენი ისტორიისადმი. მე მგონია იცოდე რა არის ტრადიცია, ბევრმა ბავშვმა არის კი, რა ტრადიცია, ოჯახში არ უსწავლებიან. ქვეყნის ისტორიაც არიცის. ხო და ამ შემთხვევაში და აი იმიტომ არის, რომ აი ამდენი სექტა აი ამ პერიოდში შემოვიდა განსაკუთრებით სოფლებში, პერიფერიებში და იმკვიდრებს თავს, იმიტომ რომ ადამიანი თავის ნაპარს არისმებს. ახლა ჩვენსაც წერდით სიუჟეტებში, დავდიოდით სკოლებში, ხდებოდით ადამიანებს, ეკითხებოდით 100,000 მოწამის შესახებ თუ იცოდეთ. თუმცა 100,000 ქართველი არც ერთ ერს არ ყავს ამდენი წინანი რამოდენიმე დღეში. ეწამა ქრისტეს გულისთვის, მათ გამოაბრძანეს ხატები, მათ ხორის და ღვთისმშობლის ხატები ეკლესიიდან და არ შეურაცხეს და ფაქტიურად იქ შეიძლება იქ ადამიანი როდესაც ბერი არის, როდესაც ერის მთავარია, რაღაც წირავს თავს და მან იცის, თავიდანვე იცის, მოწოდებული იყო ამისთვის, რომ შეიძლება მისი სიცოცხლე უმეტეს შემთხვევაში დასამთავრებულიყო, მაგრამ იქ შვილი, ნათესავი, მეგობრი, მეზობლი დგას და იმის გამო იცის, რომ არ შეურაცხეს რაცყოს და დღეს ქართველებმა ძალიან ბევრი ადამიანმა მათი ცხოვრება არის ის, ამიტომ ჩვენც წელს უკვე მოეწყო მშველობა, 13 ნოემბერს არის მათი ხსენების დღე, მოეწყო და ძალიან ბევრი ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ჩვენ კიდე ვაპირებთ 18 აპრილს იწერება ხატი 100,000 მოწამის და გვინდა რომ მთელი სკოლები და ახალგაზრდებით ჩვენი უბნით, ხო, 18 აპრილს მოეწყოს დიდი მშველობა, ჩვენი ამ ინფორმაციასაც ვიტყვი, ჩვენი ტაძრი დან კვირა დღე არის, ალბომები, აღდგომის შემდეგი კვირა არის, კვირა ცხოვრობა და შემდეგი კვირა უწევს 18 აპრილი და მინდა რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა, მივაგოთ პატივი წმინდანებს, ხატები, ვისაც სურვილი ექნება რომ ხატებიც კი გვეკავოს ხელში მის მისანიშნებლად, რომ ჩვენ პატივს ცემთ და ჩვენც გვინდა რომ მათი შთამომავლები ვიყოთ, მათი ჩვენი წინაპრების და მათ პატივსაცემად კიდე თუ იქნება ვისაც საშუალება ექნება რომ ყვავილი დავაგდოთ ყარში მათი გმირობის მოსახსენებლად და მინდა რომ შემოგვიერთდეს და მინდა რომ ჩვენი ტელემაყურებელიც შემოგვიერთდეს. ჩვენ კიდე ერთი სიუჟეტი გვაქვს, სადაც უფროსი თაობა საუბრობს მომავალ თაობაზე და თუ შეიძლება რომ ნახოთ. პირველ რიგში მე ვფიქრობ რომ უნდა ვიფიქროთ სწავლაზე,
უნდა ვიფიქროთ ძალიან ძალიან მაღალი ხარისხის განათლებაზე და როცა ქვეყანაში პრობლემებია აი ხშირად თუ ამბობთ და მთელი რიგი სოციალური პრობლემებია თუ პოლიტიკური თუ ასე შემდეგ ამ ყველაფერს დავძლევთ მხოლოდ მომავალი თაობების ხარჯზე თუ კი ისინი იქნებიან ადეკვატურად განათლებულები. ამას წინა თუ ამბობთ მე და ჩემი მეგობრები რა შეიძლება ამ ქვეყანას ტრადიციული ესეთი კითხვა იყო ჩვენ სამეგობროში და ჩემმა ერთმა მეგობარმა თქვა რომ სანამ არ მოვა ახალი თაობა რომელსაც აქვს მიღებული ადეკვატური განათლება სანამ არ მოვა ახალი მენტალობით მოსული თაობა ქვეყნის მართვის სადავეები სანამ არ იქნება მათ ხელში მთელი რიგი პრობლემები არ გადაიჭრება ამიტომ ეს არის სწორედ იმ თაობის გასაკეთებელი რომელსაც ქვია ჩვენი შვილების თაობა შირდება ფრიად შემზადებული მძლავრი ფიზიკურადაც გონით აღსილი სწავლით თუ ჭავჭავაძე ყიფიანი და წერეთელი და ვაჟაფშაველა და სხვანი და სხვანი ევროპაში მიდიოდნენ, ისწავლიდნენ და ჩამოდიოდნენ, თავის ქვეყანას ახმარდნენ, თავის ზალას და ღონეს, არავინ არ უშლის ჩვენს მომავალ თაობას იგივე ჩაიდინოს. მაგრამ ისინი თვით ცისფერ ყანწელები აიღეთ სხვანი და სხვანი. რა ვიცი, უამრავი ყავს ის გმირები, უსახელო გმირებიც და სახელიანი გმირებიც, ვინც შეგვიქმნეს დღევანდელი ქართული ენა და დღევანდელი ქართული სახელმწიფო. ხო, რა არის ამ სულელური ჩვენის ყოვლად არაბუნებრივი და მიუღებელი პოპ და როკ მუსიკების ძალიან სულად მოქმედებს გოლებად. მე რომ სხვა ჩვენ რაიმ რისიმედი მაქვს, იცით რომ უცხოეთში ცნობილია, რომ ძირითადად დადიან ესე 12-13 წლიდან და 20 წლამდე ამ დისკოტეკებზე და იმ მე ისე ჩავარდები რა ხა ზოგიერთი 90 წლამდე შეიძლება სულები დარჩეს მაგ განხრით რა უსმინოს სიცულელეებს და რაც უფრო გამოიფიტება მისაღებად გაუჩერ მაგრამ ეს ერთეულებია თურმე მე ენატრებაც აი ნახდი დიადი მუსიკა მოცარტი და ბახი და ჰენდელი და გადადიან თუ ეტა ახაც ეგრე მოხსეს ეგ ისე მომხნევს ეგრე გავიგე იო მე მოკეთდება თიცით მე მიხვდებია რომ ეს ის არ არის და რაღაც რომ ამიტომ მათ ხელშია ახლა იცით მაინც ფიქრობ რომ რელიგიური განათლება ეკლესიისადმი მიყუდნება რომელსაც ერთ პიროვნულად მიჰყავს მთელი იერი ქვეყნის შესანარჩუნებლად და მის სულიერ სიწმინდისაკენ მიიყვანს ერს იქ სადაც საჭიროა. მე გახლავართ წმინდა გიორგის სახელობის საერო სკოლის რელიგიის მასწავლებელი და შეხება მაქვს, ურთიერთობა მაქვს აი ამ მოზარდ თაობასთან, სწორედ მათთან მიწევს გაკვეთილების ჩატარება და ხედავ მათში, რომ დიდი პოტენციალია ძალიან. შეუძლიათ რომ დიდი განათლება მიიღონ, დაეწაფონ აი ამ განათლებას, აქვთ მათ ამისი მონაცემები, გონებრივიც, ფიზიკურიც და ნუ დაიზარებენ ამას თავიანთი თავისთვის პირველ რიგში და საქართველოს მომავლისთვის. რაღაც მიზანი უნდა კონდეს ეს მომავალ თაობას. აი ეს მიზანი უნდა ჩამოუყალიბდეს. ეკლესიას აქვს თავის მიზანი, სულიერი სიწმინდე, ამაღლება, ღმერთთან მიახლოება. ეკლესიას აქვს ასევე უბრალოდ ქვეყანასაც უნდა კონდეს თავის მიმართულება, საით მიდის ჩვენი ეს გემი ამ დიდ ოკეანეში, ეხლა რომ ნაფოტივით ისვრის აქეთ-იქით ეს აზრთებული ტალღები დედამიწისა. ძალიან ბევრი იკითხება, ძალიან ბევრი იკითხება და არის ზარმაც. მეწმუნეთ რა, ეხლა აქვს რომ ეხლა ესეთი ასაკია პერიოდი, რომ აი საშრობები არიან, ისრო, აი ყველაფერს ისრობენ. მე ძალიან გამიჭირდა მაგალითად 9 წელი ვცხოვრობდი გერმანიაში. იქ ვისწავლე ენა და მე რო პატარა ყოფილიყავი და ეგ ყოფილიყავი, ეხლა მეწოდნებოდა, თუმცა ხა ახლა არ ვიცი ხა ცოდათ, მაგრამ მაინც ბავშვების სხვანაირი საშრობები არიან. როგორც კარგს ესე ცუცს ესე ისრობენ, ამიტომ ჯობია ეს ცუდი გადავაგდოთ და კარგზე კარგი შეისრონ, ესე თქო. მაგარი სწავლის თავდაუზოგავი შრომის და დიდი განათლების მიღების გარეშე ასეთი რამ არა, ამიტომ თუ გვიყვარს ჩვენი სამშობლო, უნდა ვისწავლოთ. თუ გვინდა რომ ღმერთმა მოგწეს წარმატებები, უნდა ვისწავლოთ. თუ გვინდა რომ ჩვენი ცხოვრება იყოს ძალიან სასიამოვნო და არ იყოს გაჭირვებული, უნდა ვისწავლოთ. ეს არის მთავარი. ღვთის გზაზე მავალი ვერავის ვერ დავმარცხები, რაღა ჩვენ უნდა დავმარცხდეთ. იანო წესიერი გზით მომავალმა თაობამ და მიაღწევენ ის რაც მისაღწევია.
მხოლოდ არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ ერთი სამშობლო გაქვთ, ისე როგორც ღმერთი ერთია, სამშობლოც ერთია და დედაც ერთია. მე ძალიან დიდი იმედით ვუყურებ ჩვენს მომავალთაობას. მე მახარებს ყოველთვის მათთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ახალგაზრდები მოდიან, ძალიან განვითარებულები, ძალიან ფიზიკურადაც ლამაზები სხვათა შორის და იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი იქნებიან ძალიან კარგები, რომლებიც კარგ მომავალს შეუქმნიან ჩვენ ქვეყანას. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ უფროსი თაობის თხოვნა, გამოცდილება, ყველაფერი, რასაც ჩვენ ისინი და ჩვენ გეუბნები თქვენ, რომ წავიდეს ჩვენ ქვეყანა წინა. იქ ალბათ ინგამას ახსენა ის, რომ ესე იგი, ეს უნდა მოხდეს ჩვენი ქვეყნის წინსვლა იმ ადამიანების, იმ მოზარდების ხარჯზე, რომლებიც ჩაუჯდებიან წიგს, ჩაუჯდებიან განათლებას, ჩაუჯდებიან თავიანთ თავს და შემდეგ ყველაფერს ესდებენ, რომ გამოადგენ თავიანთ ქვეყანას. თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენი ქვეყნის წინსვლა როგორ წარმოგიდგენიათ? ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა მოზარდებს განსაყურადღებოდ, განსაკუთრებით პატარა ძრა, ნებისმიერი პატარა წვლილითაც კი უნდა გამოვედგა ჩვენ ქვეყანას, ჩვენი განათლების საშუალებით თუ სხვადასხვაგვარი რაღაც შემოქმედების საშუალებით წავედგა ჩვენ ქვეყანას ასე თუ ისე, იმიტომ რომ ეს დღეს ეს ძალიან ჭირდება მე ვთვლი. ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი უნდა გამოვიყენოთ და არ უნდა დაუზოგოთ თავი, რომ როგორმე წინ წავწიოთ ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გავაკეთებთ ამას, სხვას არავის მოვა. არა, 24 საათი კომპიუტერთან თამაში. საქმის კეთების ფას არავინ არ აღვს. თამაში კავშირებით ძალიან ბევრი ეძახის, ძალიან ხშირად გამიგიას, რომ მე არ მინდა წავალ სხვაგან და იქ ვიცხოვრებ. და რო ეკითხები რა, ამაზე პასუხობენ, რომ აქ არ არის. სხვაგანსა? აი თან უცხოეთში. უკეთესად, ანუ სადაც უკეთესი პირობები იქნება, ესე ეძახიან. და რო ეკითხები რა, ამაზე უსწავლელი სარასარსად არ უნდათ. ამაზე პასუხი არა, მაგითო არა, აქ პერსპექტივა არ არისო და ჩემ სწავლას და მაქსიმალურს ვერ გამავამჟღავნებ, ამას პასუხობენ. და ნუ მე ამაზე სულ მაგას ვეუბნები და მგონია, რომ თუ შენ თვლი სიტყვაზე, რომ შენ ქვეყანაში არ არის პერსპექტივა და იმ ცოდნას ვერ მიიღებ რამდენიც გინდა, მაშინ უნდა წახვიდე სასწავლად, მიიღო ის განათლება, რაც დაგაკმაყოფილებს და შემდეგ ჩამოხვიდე და შენ შექმნა ის პერსპექტივა სხვებისთვის. ყველამ თქვა, რომ პერსპექტივა არ არის, ვიღაცამ ხომ დააიღოს თავის თავზე და შექმნას ეს. და მე მგონია, რომ ეს პერსპექტივა ქვია სწორედ ჩვენ გადაცემას და ჩვენ გვინდა, რომ რა მოხდება მომავალში, რა იქნება პერსპექტივაში, ამაზე ვფიქრობ. უნდა თუ იტყვი, რომ არ არის პერსპექტივა, სხვას ვერ გადააბრალებ, ვიღაცამ უნდა იღოს თავის თავზე და თუ არავინ არიღებს, აიღე შენ მაშინ. დადი სხვაგან, მიიღე ეს განათლება და შექმნე იგივე პერსპექტივა აქ. შეუქმნა ჩვენ მოძრაობის პერსპექტიული. რა თქმა უნდა, პერსპექტივა არის, პოტენციალი არის, უნარები არის ძალიან დიდი, შესაძლებლობები და ჩვენ გვაქვს ეს სიტუაცია და ის გარემო, სადაც შეიძლება თქვა ჩვენი შესაძლებლობები უკეთესად გამოვავლინოთ. ერთ-ერთი მე მგონია, აი ამაში ვხედავ, ნუ რაც არ გვაქვს. და ჩემი დიდი ადამიანი, რომლისთვისაც აპრიორი იქნება განათლება და იქნება საკუთარი შინაგანი სამყაროს გაძლიერება, შინაგანად გაძლიერება, ის ნამდვილად იქნება პიროვნება, რომელიც გამოადგება სამშობლოს და ნამდვილი პატრიოტი ზუსტად ის იქნება, ვინც თქვათ პირველ რიგში დააყენებს საკუთარ განათლებას და თითოეული დღე მისთვის განკუთვნილი იქნება იმ მიზნისკენ, რომ რამენაირად შეძლო საკუთარი ქვეყნის გადარჩენა. ჩვენ ხედავთ, რომ ნაკლებად არ ვართ ახლა ისეთ მდგომარეობაში, საქართველოს არ არის ისეთ მდგომარეობაში, რომ ყველაფერი დალაგებული და დაწყნარებული იყოს და ამიტომ ჩვენი უდიდესი ძალისხმევაა საჭირო, აი ახალგაზრდობის, მომავალთაობის უდიდესი ძალისხმევაა საჭირო, რომ ჩვენ ეს ყველაფერი გამოვას როთ და ნათელი მომავალი კონდეს ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ხშირად ვახსენებთ პერსპექტივა სახელი ჩვენი გადაცემის და სწორედ ამ შეკითხვით მიმართეთ ჩვენ საზოგადოებისას ცნობილ ადამიანებს, რომ რა იქნება მომავალში, რას ფიქრობთ, რა იქნება პერსპექტივაში. ყველაზე მთავარი პერსპექტივაში ჩვენ ან ძალიან კარგი რამ უნდა გქონდეს, ან ძალიან ცუდი რამ. თუ ჩვენ გამოვრიცხავთ დამხმარე ტერმინოლოგიებს იმისთვის, რომ ჩვენ შემდეგ შვილი გვეყოლება ძალიან ცუდი, ეს ტერმინოლოგიები არის შემდეგი. თუ მასწავლებელი იტყვის, რომ მას ხელფასი არ აქვს და ამიტომ დროზე რატო უნდა მოვიდეს და რამდენიმე გაკვეთილს გააცდენს, თუ мама მუშაობს ადმე და მე არგუმენტი ის აქვს, რომ ვერ იცლის და რაკნას ბავში რომ სკოლაში რომ მოდის, ბავშვს უკვე ძინავს, თუ დედის ის არის, რომ დაღლილია და ვერ ამეცადინა და ვერ აუხსნა ის, რაც მას უნდა აეხსნას, თუ ზოგადად ბავშვისთვის არავის არ ცალია, ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ ძალიან ცუდ მომავალს. დღეს 21 საუკუნე და 21 საუკუნე მოითხოვს ხოლმე საუკეთესოს.
ადამიანისგან. Принципში ეს არის საუკუნე, რომელიც როგორც არც ერთი საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში დამოკიდებულია განათლებაზე, განვითარებაზე, დამოკიდებულია პროგრესზე და დამოკიდებულია წარმატებულობაზე, შინაგან მზაობაზე წარმატებულობისკენ. Ჩვენ აუცილებლად გვჭირდება განათლება. Ჩვენ გვჭირდება მოწესრიგებული, ჩამოყალიბებული თავის საქმეში გარკვეული თავის საქმის უაღრესად მაღალ დონეზე მცოდნე პროფესიონალი. ჩვენ გვჭირდება ძლიერება, ჩვენ გვჭირდება განათლების და წესრიგის სურვილი მუდამ. ეს სურვილი არის ის ჭია, რომელიც თითოეულ ჩვენთანაც უნდა ეჯდეს და რომელიც უნდა ყოველდღე ახალ-ახალ მსხვერპლს ითხოვდეს ჩვენგან, იმიტომ რომ როცა ადამიანი შეწყვიტავს განათლებასთან წინსვლას, იმ წუთიდანვე იწყება მისი ქტომა და ქვევიცვლა. აღარავის მსოფლიოში აღარ ჭირდება უძიგნური და განუვითარებელი ადამიანი. თავის თავსაც, თავის ნათესავებსაც კი აღარ ჭირდება. იმისთვის, რომ ვიყოთ წარმატებულები, უნდა ვიყოთ განათლებულები. და სხვათა შორის ძალიან საინტერესო ფენომენია რა, სიცოცხლის ხანძლიობა. დამოკიდებულია არა იმდენად ჯანმრთელობის და სამედიცინო მოწყობის ეფექტებზე, რამდენადაც განათლების ეფექტებზე. ვიყოთ განათლებულები და ვიცხოვროთ კითხას. მე მინდა ყველა დავამშვიდო. ყველა დავამშვიდო, ვისაც მეც საკუთარი თავიც მინდა დავამშვიდო, მეც რომელიც ვამბობთ, რომ ძალიან ხშირად არ მომწონს ხოლმე ჩვენი დღევანდელი თაობა, მოზარდი თაობა. და ვამბობ, რომ ჩემ დროს ყველაფერი სხვანაირად იყო. ასევე ამბობდნენ ჩემი წინა თაობა, ჩემი მასწავლებლები, ჩემი შოლების თაობა, რომ ჩვენი თაობა გაცილებით უკეთესი იყო და სხვათა შორის აღარ მახსოვს, მე მგონი ალექსანდრის ბიბლიოთეკაში აღმოაჩინეს ერთ-ერთი ფილა, რომელზეც იყო ასეთი წარწერა: რა გვეშველება, რა საშნელი თაობა მოდის. მაგრამ იმის მერე ძალიან ბევრი კარგი თაობა მოვიდა და ბევრმა მომავალმა, მაშინელ მომავალმა თაობამ ააშენა ქვეყანა და ბევრი სიკეთე მოგვიტანა. ცუდი და კარგი არ დაელევა, ვიდრე არსებობს ქვეყანა, ვიდრე ანათებს მზე, ვიდრე რამე ანთია ვარსკვლავები. ცუდი და კარგი ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება. ამის ჩვენ არ უნდა შეგვეშინოს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი მომავალი ძალიან ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს ქვეყნის საკეთილდღეოდ. და შემოგთავაზოთ კიდე კადრები ჩვენი წინამსვლელობის, როდესაც მოიწყო მსვლელობა ჩვენი ტაძრიდან სამების ტაძრამდე ყოველდღე ღვთისმშობლის ხატით და შემდეგ უკვე დავიმშვიდობოთ ერთმანეთს. შეიძლება სიუჟეტი. Ну დაივიწყებ წინაპრი სადაც. Ну დაივიწყებ გმირობა სათას. რაც დღემდე შენთვის სისხლი დაღრილა. სულ არ მოსულ ვარ დღემდე ადვილად. ჩვენამდე, დღემდე, ჯაჭვია გრძელი, გზა ეკლიანი, ვიწრო და ძნელი, შენამდე ცხრა ძმა ხერხეულიძე, სამასი გმირი არაგველია, მეფე დავითი, მეფე თამარი და ეს გზა ისევ გასავლელია. Ну დასრულდება წარსული შენზე, ხავს ნუ მოადებ მშობლიურ ეზოს, რათა შენს შვილებს და შენს მომავალს წინაპრის სახე სანთლება დენთოს. ღმერთივით ერთი სწამდა სამშობლო და თავს წირავდნენ ენას და რწმენას. გადასახლებულთ ქართული მიწა, ხატათ ექცათ და გულზე ესვენათ. განა სამთავროს ბაგრატს და გელაც, ცამდე აზიდულ ძველ სვეტი ცხოველს, შოთას და ვაჟას და მშობელ დედას, რის ფასად დათმობ, გაიუცხოვებ. ძლავრი მდინარის ჩქეფების დარად, შენს სისხლში მაინც იჩქებებს მარად და სანამ ცამდე არ გაბრწყინდება შენი სამშობლო სამოთხის დარი, სანამ სიცოცხლე არ მოგწყინდება, მოსახდელი გაქვს იცოდე ვალი. აღმაშენებელი თბილის მობრძანდება, ხალხზე შემდგარი რაში გული გაიმაგრე, გული გაიმაგრე, გული გაიმაგრე დავით. რა დაგვიტოვე და რას გახვედრებ, თრით მოვიწონოთ თავი, ვერ ვიდავითე, ვერ ვითამარე, ვერ
ვერდავიცავით შენი საქართველო ვერ მოვფხილდი ძამი ხმალი დაგვიჟანდა სისხლი გაგვიწყალდა და პატარავით დავი Vermat gleca da turtic lece Tlece trisi da khami Da osmivtirit Heretsmivtirit Sancetsmivtirit da საქართველო შენი საქართველო გულში დაჭრილი ახალი მუხლი მაგარია არ დაიჩოქებს ნუ გეშინია დავი Mainz ist Tbilisi Gelatisel Glavis Ibadebi Andresats Leglebi Sadit Goreni da დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისათვის, ასეთი საინტერესო და კარგი საუბრისათვის. ეს იყო გადაცემა პერსპექტივა. ჩვენამდე გემშვიდობებით მომავალო შეხვედრამდე ზუსტად ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. დედა ეკლესია თითოეულ თქვენგანს ელის. ღმერთმა დაგლოცო და გაგახაროთ. იბრძოლეთ ჩვენი გმირი წინაპრების მსგავსად, რათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. დღეს ეგომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. გადაცემის სპონსორია დასუ. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტი.